ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია ყოველკვირეული გადაცემა რეზიუმე. დღეს თქვენ გადაცემაში ნახავთ. იგი დაზარალებულთა დახმარების პროგრამა და გადატვირთული ქალაქი ეს და სხვა პრობლემები დღეს რეზიუმეში რას ფიქრობს თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ლექვინაძე დედაქალაქის განვითარებაზე. ეროვნული ღირებულებების დაცვა თუ სიტყვის თავისუფლების და ადამიანის უფლებების ჩარჩოებში მოქცევის მცდელობა რა არ მოსწონს მართლმადიდებელ მშობელთა კავშირს არასამთავრობო სექტორში. მარჯვენა საჭიანი ავტომობილები პრობლემა თუ იაფი გამოსავალი რატომ დადგა ეს საკითხი თბილისის ცხოვრების დღის წესრიგში მწვავე. ვიცემერი, მართლმადიდებელი მრევლის ექსპერტებისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები რეზიუმე მერაბ მეტრეველთან ერთად კვირის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. მიესალმები პირველ სტუმარს, გამარჯობა ირაკლი. მოგესალმებით, მე რა მიესალმები თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და დაიწყეთ უნებრივია სტიკის თემა. თქვენთან რამდენიმე თემა არის გასავლელი და სტიკის თემა დაიწყეთ უგანაზღაურების გაცემა დაზარალებული. ბატონო, წინა კვირას ჩვენ დავასრულეთ ცხოვრების დათმობის, საცხოვრისის უზრუნველყოფით და პირველად საჭიროების ნივთებისათვის ასანაზღაურებელი თანხის წესის გაცემის ფორმირება დამტკიცდა საკრებულოს მიერ და ორშაბათიდან ეს პროცესი დაიწყო. ჩვენი წარმომადგენლები არიან საველე პირობებში, შეიძლება ესე ითქვათ, ყოველდღიური კომუნიკაცია აქვთ დაზარალებულებთან და ხდება ამ წესის მიხედვით, გაწერილი პრინციპების მიხედვით, შეთავაზებების განხორციელება და ეს პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. საბოლოოდ რა თანხა დაჯდება ეს ყველაფერი? საბოლოო ჯამში ეს თანხა იმ არსებული მონაცემებით, რაც დღეს ჩვენ გვაქვს არის დაახლოებით 18 მილიონ ლარამდე, რომელიც შეიძლება მოხმარდეს ამ ადამიანების ახალი საცხოვრისით უზრუნველყოფას და იმ პირველადი საჭიროებისათვის პირველადი საჭიროების ნივთებისათვის შესაბამისი თანხის ანაზღაურებას დაახლოებით ამ მოცულობის არის ამ დოკუმენტით გათვალისწინებული გასაწევი სამუშაოების მოცულობა. და რას ანაზღაურებთ საბოლოო ჯამში, რაზე შევჯერდით? ამ წესის მიხედვით, რომელიც ჩვენ მივიღეთ და რომელიც უკვე მოქმედებაშია, ნაზღაურდება ორ კატეგორიად დაყოფილი ადამიანებისთვის მიღენებული ზარალი. პირველ კატეგორიაში შედიან ადამიანები, რომლებაც ან სტიკის შედეგად საერთოდ დაკარგეს საცხოვრისი, ან ისეთ მდგომარეობაშია მათი საცხოვრისი, რომელიც არ ექვემდებარება აღდგენას, და მეორე კატეგორიის ადამიანები, რომელთა სახლს ჭირდება რეაბილიტაცია და რეაბილიტაციის შემდეგ ან შეიძლება ამ პროცესშიც ისინი შეუძლებლად იწყებენ. ამას კვადრატულ მეტრებზე საუბარი იყო, სრულადობაზე რა გადაწყდა? გეტყვით და პლუს ამას ნაზღაურდება პირველადი საოჯახო პაკეტი იმ ნივთების ჩამონათვალის შეფასებითი ღირებულება, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ ადამიანმა დაიწყოს ცხოვრება. აქ შედის 8000 ლარში? 8000-დან 10500 ლარამდე სულადობის მიხედვით არის გაწერილი და აქ შედის. ანუ 8000-დან 10000-მდე რა უნდა იყიდოს? აი, გეტყვით, ეგ არის შეფასება დათვლილია ძირითადი პირველადი მოხმარების ნივთების მიხედვით და ამის საშუალო ღირებულებაა გამოყვანილი. ეს არის ავეჯი, ეს არის საყოფა ცხოვრება ტექნიკა, ეს არის პირველადი მოხმარების ნივთები, ეს არის თეთრეული თუ იმ შემთხვევაში ხავს ასე. ანუ 10000 ლარში ჩაეტევა. 10000 ლარი არის საშუალოდ იმ ნივთების ღირებულება, რა ვიდან 10500-ზე იყო ლაპარაკიდან. ეს იყო სამშაო ვერსია იმ დოკუმენტის, რომელიც გავრცელდა, ასე ვთქვათ, არასწორი ინტერპრეტაციები მიეცა საბოლოო ჯამში მან. და ბინები როგორ ანაზღაურდება? ინები ანაზღაურდება ორი მიმართულებით. პირველი ეტაპი ეს გულისხმობს თავარი პრინციპია ნებისმიერ შემთხვევაში არის ქონების საბაზრო ღირებულება, რომელიც არსებობდა სტიქიამდე პერიოდში. არსებობს ორი ეტაპი. პირველი ეტაპი გულისხმობს სულადობის მიხედვით კონკრეტული მოცულობის ფართების ადეკვატური ღირებულების ანაზღაურებას და თუ ადამიანი თანახმა არ არის პირველ მოდელზე, მას შეუძლია პირდაპირ, რა თქმა უნდა, არჩევითია მიიღოს გადაწყვეტილება და საკუთარი ქონება დათმოს იმ საბაზრო ღირებულებით, რომელიც მის ქონებას გააჩნდა სტიქიამდე პერიოდში. ქონებაში იგულისხმება უძრავი ქონება, როგორც მიწა, ასევე ის სახლი, რომელიც მთლიანობაში არის ამ ადამიანის საკუთრებაში. საბაზრო ღირებულებას ადგენს სამხარაოს ბიურო, ანუ შემფასებელი არის. აქ არ არის რამე გაუგებრობები? არ არის გაუგებრობა, არ არის სამხარაოს ბიურო. უკმაყოფილება ხო არისო ამას გულის? მე გეტყვით, პირდაპირ ადამიანებს შეიძლება ვქონდეთ უფრო მეტის ბოლოდინი, მაგრამ ის მეთოდოლოგია, რომლის მიხედვითაც დათვლილია ეს საბაზრო ღირებულება, მოიცავს შემდეგ ნაწილს, რომ საუკეთესო გამოყენების პირობებში რა შეიძლებოდა გადაეხადათ ამ ადამიანებისთვის, თუ ისინი ამ ქონებას დათმობდნენ. კვადრატულ მეტრში ეს არის ინდივიდუალური, თუ ჩვენ მივდივართ
პირველი გზით, ანუ როდესაც თავაზობთ ადამიანებს სულადობის მიხედვით, არა სამაზრო ღირებულებას რამდენში უანგარიშებთ. კი, მივალ მაგამდეც, პირველ შემთხვევაში სულადობის მიხედვით კონკრეტული ფართის ადეკვატური ღირებულებებია განსაზღვრული და ეს ფართის ღირებულება დათვლილია მათი საცხოვრისიდან კილომეტრ ნახევრიან რადიუსში არსებული სამაზრო ფასით. დაახლოებით ეს არის $1000 ღირებულების ადეკვატური მოცულობა. რაც შეეხება მეორე ნაწილს, თუ პირველ ნაწილს არ ირჩევს ადამიანი და გადადის მეორე ნაწილზე, ასეთ შემთხვევაში აქ დათვლილია კონკრეტული სახლის მისი მდებარეობის, მისი მდგომარეობის თუ სხვა პარამეტრების გათვალისწინებული და არსებული საბაზრო მდგომარეობა. ანუ ეს $1000-ზე შეიძლება განსხვავდებოდა ეს? რა თქმა უნდა, განსხვავდებული იქნება და ის უკვე კონკრეტულ ქუჩას და კონკრეტულ ადგილმდებარეობას მოიცავს და შეიძლება იყოს. მაგრამ ერთ უბანში ხო დაახლოებით ერთი ფასი ახლა კვადრატულ მეტრში. სვანის ქუჩაზე არის. თქვენ ხო რემონტი როგორი ქონდა ამას არაფასებთ არა? რემონტი როგორი ქონდა ჩვენს მიერ შეთავაზებული წესი არ გურისხმობს იმას რომ ეს ადამიანები შეიძლება ამ პროცესის შედეგად გამდიდნენ, მათ უნდა მიიღონ მინიმუმი, რაც ღირდა მათი ქონება, ან რაც ჭირდებათ მათ საცხოვრისის უზრუნველყოფისათვის. ეხლა მე გეტყვით სვანიძის ქუჩაზე და წნეთის ხევში არსებული სახლების ფასები შეიძლება იყოს ბევრად უფრო განსხვავებული ვიდრე ჭავჭავაძის ქუჩაზე, ან თუნდაც შედარებით სხვა უფრო ისეთ მდებარეობის მიხედვით, რომელიც შეიძლება ღირდეს უფრო მეტი, იმიტომ რომ სვანიძის ქუჩა არის როგორც თქვა გამოკვეთილი ქუჩა და იგივე წნეთის ხევი. ანუ კილომეტრ ნახევრიან რადიუსს როცა ვიღებთ, იქ ფასი იქნება მოიცავს ჭავჭავაძის ქუჩასაც და სხვა მიმდებარე ტერიტორიებსაც, როდესაც საუბრობთ საბაზრო ღირებულების გამოსყიდვაზე, ის მოიცავს კონკრეტულად სახლის მდებარეობას და სახლის მდგომარეობას. დაახლოებით საშუალო. დაახლოებით ჩვენ ინფორმაცია რაც არის, სვანეძის ქუჩაზე ეს არის დაახლოებით $400 ფარგლებში არსებული კვადრატული მეტრი უძრავი ქონების ღირებულება საშუალოდ. კი ბატონო, და მე ეს თავად დაირჩევენ როგორც მოხდი, რომელი ურჩევნია. მაინტერესებს რა ბედი ეწევა თქვათ იმ ადამიანებს, ვინც თქვათ წნეთში დაზარალდა და ასე შემდეგ, ისინი გუშინ ნახე სიუჟეტი, სადაც უკმაყოფილებას გამოთქვამენ, ხო? იყო იქაც მეწყერი საბოლოო ჯამში და ისინი ცითხოვენ ანაზღაურებას. ანაზღაურება პირველ რიგში შეეხება და საცხოვრისი უზრუნველყოფა იმ ადამიანებს, ვინც საცხოვრისი დაკარგეს, ან საერთოდ მათი საცხოვრისი არ ექვემდებარება აღდგენას. რაც შეიძლება სხვადან არჩენს, თუ სახლი მცირედ არის დაზიანებული, ბუნებრივია მათი რეკონსტრუქცია მოხდება, იყო ასევე მოსახლეობა, რომელიც ჩვენ უსაფრთხოების კუთხით უზრუნველყავით მათი გამოყვანა რისკის ტერიტორიიდან, ეს იყო მაგალითად წნეთის 13 ნომერი, ეს იყო ასევე ახალდაბის რამდენიმე ოჯახი, სადაც უბრალოდ არ ყოფილა დათბორვა, უბრალოდ ეს ადამიანები რადგანაც რისკის ზონა იყო გამოვიყვანეთ და შემდეგ გარკვეულ პერიოდის შემდეგ მოხდა ამ ადამიანების დაბრუნება უკან. ამიტომ ეს ადამიანები დაზარალებულებად ვერ ჩაითვლებიან, დაზარალებულებად ითვლებიან ისინი, ვისი საცხოვრისი ძალიან საერთოდ განადგურდა, მანქანებზე რეკონსტრუქცია ჭირდება. მანქანებთან დაკავშირებით ჩვენთან მუშა პროცესი გრძელდება. ეს წესი, რომელიც ჩვენ მივიღებ, არ ეხებოდა მოძრავ ქონებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქტიურად განვიხილოთ იმ ადამიანების ბედი, ვინც დაკარგეს ავტომობილები და ვინც არ ვისაც არ ყავდა დაზღვეული ეს ავტომობილები, ამიტომ ამის სამუშაო პროცესი შეიძლება რომ აუნაზაურდეთ. შეიძლება, ჯერჯერობით ახსოვს თქვენ ამბობთ, რომ პირადად ჩემი პოზიცია რომ არ უნდა აუნაზაურდეთ. პირადად ჩემი პოზიციაზე ეხლა მე შედაც ვრჩები, ჩემ პოზიციაზე და პრინციპიდან გამომდინარე მე ვთვლი რომ მაგალითად დაზღვევა, იმიტომაც არსებობს ქვეყანაში რომ ადამიანებმა საკუთარი მოძრავი ქონება, ავტომობილები ამ შემთხვევაში დააზღვენ, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ ეს არის გუნდის გადაწყვეტილება და მერის გადაწყვეტილება, რომ ჩვენ აქტიური სამუშაო პროცესი ვქონდეს ამ საკითხზე. ნახოთ რესურსი, რა რესურსი დაჭირდება ამ ყველაფერს. ჩვენი საწინააღმდეგო არგუმენტი რა არის? ანუ ვინც ამბობს, რომ უნდა და ანუ იქ შეიძლება ინგლისში მერიაში როგორი არის? არა, ანუ მიდგომა იქ შეიძლება ოპოზიციის არგუმენტები გასაგებია, ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლება არის დამნაშავე, რადგან გზა არ გადაკეტა და ამის გამო დაკარგეს ამდენი მანქანა, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ მერიაშიც არის განსხვავებული მოსაზრება. არა, მე უფრო ჩემი პოზიცია ვთქვი, მაგრამ რაღაც სხვა არგუმენტი არის ის, რომ შეიძლება ამ სიაში იყვნენ ადამიანები, ვინც ავტომობილი დაკარგეს, რომლებიც ამ ავტომობილს იყენებდნენ შემოსავლის მიღების მიზნით. ამ შეიძლება ესეთები შეიძლება იყვნენ, რომლებიც არ იყენებდნენ თქვა და ზვირადღირებული ავტომობილი. კი, არიან ისეთ ფიქნებიან ესეთებიც რა თქმა უნდა. მათაც აუნაზაურდება. ხო, თუმცა ჩვენ თუ მივდივართ ამ ნაბიჯზე, მიდგომა უნდა იყოს ერთიანი. ამიტომაც კი, ვთვლი რომ შეიძლება იყვნენ ადამიანები, ვინც ამ ავტომობილს იყენებდნენ შემოსავლის მიღების მიზნით და მართლაც ეს მათთვის იყო შემოსავლის ერთადერთი წყარო და აქ რა თქმა უნდა მათთვის მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილება, ეხლა თუ ვიღაცას ფუფ მე არ მესმის ოპოზიციის რატო არ მოსაზრებებს რატო არ ეთახლებით, რომ ხელისუფლების ბრალია, არა მარტო ოპოზიციის, სხვათა შორის თქვათი კომიტეტი შექმნეს დაზარალებულებმა და მათი წარმომადგენელი ამბობდა, რომ სწორედ ხელისუფლება არის დამნაშავე, რადგან არ გააფრთხილა ეს ხალხი, გზა არ გადაკეტა და სწორედ
ამიტომ დაკარგეს ეს. მე შემიძლია მოგიყვეთ იმ დღეს არსებული პერიპეტიები, ძალიან მოკლედ ეს იყო სტიქია, რომელმაც რამდენიმე წუთში საკმაოდ მასშტაბური სტიქიური მოვლენა შექმნა და პრაქტიკულად მოხდა ის, რაც მოხდა. შეხება მერიის სამსახურამ მოწოლიდან მე რა გეტყვით, რომ არ ყოფილიყო ჩამოაღწევდა. რომ არ ყოფილიყო მობილიზაცია მერიის ყველა სამსახურის, რომლებიც წვიმის დაწყების მომენტიდან იყვნენ გასული სხვადასხვა ობიექტებზე, დამერწმუნებ სხვერპლი იქნებოდა უფრო მეტი. გზის გადაკეტა პირდაპირ ვთქვათ, არ არის მერიის კომპეტენცია. რა გადაკეთა ახალი გზის გადაკეტა, რატო არ მოითხოვა მერიამ? მერია მოითხოვა ის შესაძლებლობაც იყო იმ დროის კონკრეტულ მონაკვეთებში. ანუ ვერ განსაზღვრეთ საშიშროება. ყველაფერი განსაზღვრეთ და მაქსიმუმი გავაკეთეთ, რომ შესაბამის რისკი ზონებში მოსახლეობა ყოფილიყო ინფორმირებული და შესაბამისი ტექნიკა თუ სამშობლო. მოსახლეობა სხვა რამეს ამბობს. რეკავდით 112-ში პასუხი იყო, რომ ბრიგადები გასულია სხვაგან და ასე მოსახლეობას აწვდიან ისეთ ინფორმაციას, რომელიც მათ შეიძლება აძლევდეს გარკვეული ინტერპრეტირების საშუალებას, ან ხშირ შემთხვევაში ინტერპრეტირებული ინფორმაციას, ბუნებრივია მოსახლეობა შეიძლება ეგ შეკითხვები გაუჩნდეს, მაგრამ მე გიყვეთ ისინი ყველგან თავიანთ საუბარს 112-ის ოპერატორებთან, რომელიც ეუბნებოდნენ, რომ სხვაგან არიან გასული, თქვათ, მას სამაშველო ჯგუფები და ჯერ ვერ მოვლენ. ისინი ამბობენ, რომ დიდი ხანი მოუწიათ და სადან სამაშველო ჯგუფები მოვიდნენ და ასე შემდეგ. ვიყო უფრო კომპეტენტური, მე შემიძლია გითხრათ, მერიის სამსახურები რას აკეთებდნენ, 112-ს შეგიძლიათ დავუსვათ, რომელიც გააქცენტ პასუხს მაგალითად პირველი ზარის შემოსვლის მომენტიდან, რა დროში მოხდა რეაგირება. მე შემიძლია გითხრათ, რომ მერიის ყველა სამსახური წვიმის დაწყების მომენტიდან, არათუ სტიქიის დაწყების მომენტიდან იყო მაქსიმალურად მობილიზებული და კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, ეს მობილიზება რომ არ ყოფილიყო, მსხვერპლი შეიძლება ყოფილიყო გაცილებით მეტი. ამას შეიძლება კონკრეტულად მითხრათ. კონკრეტულად მითხრათ, რატომ შეიძლება ყოფილიყო მსხვერპლი. ანუ ამ შემთხვევაში ის 22 კაცი, რომელიც დაიღუპა, ხო 22 დაიღუპა. სულაც არ არის ცოტა და თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ არ ყოფილიყო მობილიზებული, უფრო მეტი დაიღუპებოდა. ანუ რა მომენტში ჩაერთეთ თქვენ და რა გაკეთდა? რას გულისხმობთ, რომ უფრო მეტი დაიღუპებოდა? ანუ ტექნიკა სპეციალური იყო მობილიზებული, დატბორვის მომენტში ის არხები, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ბევრად ხალხი ამბობს, ვერ გამოგვიყვანეს, ვეთრენები ვერ გამოიყენეს, გზა არ გადაკეტეს, სახურავებზე ვიჯექით და ზოგი წყალმა სახურავიდან წაიღო და ანუ მე ამ შემთხვევაში მე ჩვენ ნახეთ კი მე კადრები, პატრული როგორ მივიდა, ბავშვები როგორ გადაარჩინა, მე მესმის რაზეც საუბროთ, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ სხვები შეიძლება უფრო მეტი ყოფილიყო, მაგრამ შეიძლება თუ არა ამ სხვების თავიდან აცილებაც რაც იყო. სტიქის მასშტაბიდან გამომდინარე გაკეთდა მაქსიმუმი. სამწუხაროდ ამ სტიქიას ყველაზე დიდი დანაკარგი რაც არის მოყვა ადამიანების სხვერპლი, სტიქიის განვითარების დრო იყო იმდენად მცირე, რომ იქ გარდა იმისა რაც გაკეთდა, რამის გაკეთება მე ვფიქრობ იყო შეუძლებელი. გაკეთდა მაქსიმუმი კიდე ერთხელ. არ უნდა ჩატარდეს თუ არა გამოძიება თქვენ ეს? თქვენ ფიქრობთ ასე გასაგებია? ბატონო, ჩატარდეს გამოძიება და გამოძიებამ გასცეს პასუხი რეალურად რა გაკეთდა. თქვენ ეთანხმებით რომ უნდა გამოიკვლიოს? არ არის პრობლემა, ნებისმიერ სურვილს შეუძლია ამ საკითხზე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რა იქნება იქ? გზა იქნება ისეთი როგორიც არის, იქნება სხვა რამე, აშენდება რაღაც მანხეტენი თუ რა იქნება საბოლოო ჯამში? აა გეტყვით, ამ ეტაპზე რაც მიმდინარეობს, ეს არის სპეციალისტებთან აქტიური სამუშაო პროცესი, სადაც ხდება განხილვა იმ იდეების, როგორ შეიძლება განვითარდეს ვერესხეობის მომავალი. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ იქ შეიძლება გაკეთდეს დამცავი საინჟინრო ნაგებობები, რომლებიც შეიძლება უფრო უსაფრთხო გახადოს ვერესხეობა, უნდა დამონტაჟდეს ადრეული შეტყობინების სისტემები, რომ იმ ხეობაში ყოფი გარკვეული დროისთვის ყოფო სუბიექტებისთვის იყოს გარკვეული სიგნალი, თუ რაიმე მსგავსი ტიპის მოვლენის განმეორებას ექნება ადგილი, უნდა დადგინდეს და მალე დადგინდება ის სარის რისკის არეალი, რომელიც სადაც ვიტყვით ჩვენ, რომ აი რისკის არეალში მომავალში არ უნდა იყოს გაცემული სამშენებლო ნებერთვები და არ უნდა ცხოვრობდნენ ადამიანები, რადგანაც გარკვეული პერიოდის შემდეგ თუ კიდევ იქნება სტიქიის განმეორების საშიშროება, ამ ადამიანების სიცოცხლეს არ შეექმნას საფრთხე. გარდა ამისა, დროებით ის გზა, რომელიც არსებობს, აღდგება, რადგანაც ამ გზის არსებობა ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რადგანაც ის აკავშირებს ორ მნიშვნელოვან სატრანსპორტო კვანს და გვაქვს ჩატარდა ფრანგული კომპანია სისტრას მიერ გარკვეული კვლევა, რომელიც ადასტურებს, რომ ეს კვანძი მნიშვნელოვანია მოძრაობის უფრო მეტი განტურთვის მიმართულებით. ეს დღეს გზადრუებით აღდგება და მომავალში რა იქნება, ამაზე ასევე მსჯელობა გაგრძელდება. თუ არ იქნება საცხოვრებელი ზონა და ვერესხეობაში მომავალში განიხილება სარეკრეაციო ზონის გაშენების პერსპექტივა, რომელიც იქნება საკმაოდ მასშტაბური და საკმაოდ დიდი, და ასევე ზოოპარკი, რომელიც ხდება ამ ზონაში, დღევანდელი
საერთოდ განხილვების შედეგად მიღებული გარკვეული მოსაზრებებით უნდა იქნას გადაწყვეტილებით უნდა იქნას გადატანილი თბილისის ზღვის ტერიტორიაზე. ეს ადრეც იყო დაგეგმილი, თუმცა პრობლემამ ეს პროცესი. რა შეხება იმ პროექტს, რომელსაც დიდი მნიშვნელობა თქვა გამოიწვია, მეგულის ხო მანჰეტენად წოდებულ პროექტს. ამას რა მედი ეწერა? მანჰეტენი ეს არის კერძო ინიციატივა, რომელიც იდეის სახით გაჟღერდა და რა თქმა უნდა ნებისმიერი ინიციატივა შეიძლება ნებისმიერ დონეზე იქნას განხილული, ეს არ არის მერის მიერ გაჟღერებული პროექტი. რა საინტერესო განვიხილავთ და ამას მოყვამერე. ჩვენ გვეტყვიან კომპეტენტური უწყებები, რომ იმ ზონაში, ვერეს ხეობაში, ცხოვრებისთვის და ზოგადად არის სარისკო პირობები, იქ არანაირი საცხოვრებელი ზონა არ შეიძლება იყოს. როდესაც ჩვენ გვეცოდინება ის არეალი, სადაც შეიძლება ეს რისკი ზონა არის. კი ბატონო, ახალდაბასთან რა ხდება, რა შეიძლება ახალდაბას? იქ კიდევ ჩამოწვა მეწყერი. ახალდაბა ჩვენ გვაქვს გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ გაკეთებული დასკვნა, სადაც ეს მონაკვეთი არის გარკვეულწილად სარისკო ნაწილი და გვაქვს რეკომენდაციები, მაგალითად რა ზონებში შეიძლება იყოს პოტენციურად საშიშიშო ზონები. ის გზა, რომელიც არსებობს, იქ არის სპეციალური რეჟიმი მოქმედებს, რადგანაც ეს ამ გზაზე კიდევ არსებობს მეწყერის ჩამოშლის საშიშროება. მოსახლეობას რაც შეეხება, გარკვეული ზონები არის, სადაც შეიძლება იყოს რისკი ზონები, ამ მოსახლეობასთან აქტიური კომუნიკაცია განხორციელებული და თუ შეთავაზებაც არის გაკეთებული, რომ თუმცა სურვილი ექნებათ, ჩვენ მათ ამ რისკი ზონებიდან გაყვანას უზრუნველყოფთ შედაუსაფრთხო ტერიტორიაზე. ალტერნატივების ძიება მიმდინარეობს, რა ალტერნატივები შეიძლება იყოს ამ ახალდაბის გზის ალტერნატივა. კი ბატონო, და გადავიდეთ სხვა თემაზე, ბაგა-ბაღების თემა, რატომ შეიქმნა ასეთი პრობლემა? მე გეტყვით, რომ შარშანდელთან შედარებით ტექნიკური თვალსაზრისით პრობლემა არ შექმნილა. რეგისტრაცია განხორციელდა ტექნიკური კუთხით უხარვეზოდ, თუმცა მე გეტყვით, რომ მოთხოვნა ბაგა-ბაღებში ძალიან დიდია, რადგანაც ის სერვისები, რომელსაც დღეს ბაღების სააგენტო უზრუნველყოფს, არის უპრეცედენტო და ყველა მსურველ შეუძლია უფასოდ მიიყვანოს ბავშვი ბაღში და ამის ყველა შესაძლებლობა არსებობს. მოთხოვნა არის ძალიან მაღალი და ჯერჯერობით იმ არსებული რესურსით და ინფრასტრუქტურით, რომელიც ჩვენ გვაქვს, ვაკმაყოფილებთ გარკვეული რაოდენობის ადამიანებს. პირველ რიგში რეგისტრაციას გადიან სოციალურად დაუცველები, ამის შემდეგ დედმამიშვილობის პრინციპით, ანუ თუ მაგალითად ერთი ბავშვი არის, რომელიღაც ბაღში, რომ იმ პრინციპით მოხდეს მეორე ბავშვის იქ მიყვანაც, შემდეგ იყვნენ სტიქით დაზარალებულები და შემდეგ იყო სხვა დანარჩენისთვის. ამიტომ ჩვენ უზრუნველყავით ის, რომ გარკვეული რაოდენობა ფოტოშოპს 1 საათიან მონაკვეთში პრაქტიკულად შეივსო, შემდეგ ჩვენ დამატებითი ადამიანები, ვინც შეიკრიბნენ ბაღების სააგენტოსთან და მათ ჰქონდათ საშუალება მათთან პირადი კომუნიკაცია ჰქონდათ. ხო, და მათი პრობლემა როგორ მოგვარებულა? მათი პრობლემა იყო შემდეგნაირად მოგვარებული, მათ თითოეულმა ადგილმა გააკეთა განაცხადი ბაღების სააგენტოს სახელზე, ეს იყო გუშინწინაც და გუშინაც, და უმრავლესობა მათგანი იქნა გადანაწილებული სხვადასხვა ტერიტორიული პრინციპით. ვინც ვერ მოხდა ამ სიაში, მათთვის შეიძლება გამოცხადდეს სპეციალური რეგისტრაცია გარკვეული პერიოდის მერე. ჩვენ შევხედავთ არსებულ რესურსებს სხვადასხვა ბაღებში, ეს მართალია მოახდენს გარკვეულ პრომეთ სიმჭიდროვეს სხვადასხვა ბაღებში, მაგრამ რეალურად მოხდე შეიძლება შესაძლებელი იქნება გარკვეულწილად მათი დაკმაყოფილება. შარშანდელთან შედარებით გაზრდილია ყველა მსურველი დაკმაყოფილება. ყველა მსურველი ვერ დაკმაყოფილდება, მაგრამ მაგაზე შეგვიძლია და რა პროცენტი დარჩება? პირდაპირ გითხრათ, გარკვეული რაოდენობა ალბათ დარჩა, თუნდაც დიდი ნაწილი და შეიძლება დაკმაყოფილდეს. ოპოზიციას ჰქონდა შემოთავაზება, რომ ვაუჩერული პრინციპით გაგეფინანსებინათ, ანუ ყველა ბაღშისთვის მიიგეცათ ვაუჩერი და მერე მშობელი გადაწყვეტთ და ამ ვაუჩერით წავიდოთ კერძო ბაღში თუ სახელმწიფო ბაღში. დღეს არსებული სისტემით ძირითადად არსებობს სახელმწიფო ბაღები და აქ ხდება ამ ბავშვების განთავსება. ხო, მაგრამ არ ყოფნის და სწორედ აქედან გამომდინარე. კი, არ ყოფნის, არსებობს გარკვეულწილად ეს იდეაც ჩვენთან, თუმცა ამ იდეას ჭირდება ფიქრობ დამუშავება, თან ახლა სასკოლო მზაობის პროგრამაც იწყებს მოქმედებას და აქაც ჩვენ გვიხდება, რომ დამატებითი ნაკადი ბავშვები ზოგი დავტოვოთ ბაღში და ზოგი ასე რომ ვთქვათ სხვადასხვა რესურსით გადავანაწილოთ სხვადასხვა ტერიტორიებზე. შარშანდელთან შედარებით დაახლოებით 10000 ადგილი მეტია შექმნილი, თუმცა ჩვენ ვაპირებთ, რომ ინფრასტრუქტურის გაფართოებით, არსებულ ინფრასტრუქტურაში დამატებითი საკლასო ოთახების შექმნით მოვახდინოთ ამ სივრცის გაფართოება. ამიტომ მაქსიმალურად აეტაპობრივად მოხდება ეს ყველაფერი, რომ ის იმ მოთხოვნა, რაც დღეს არსებობს ბაღებში
ბავშვების მხრიდან დღეს 53000 ბავშვებს სახურება დაახლოებით მთელი ყველა ის ბავშვთა 160 ბაღი. ამიტომ ეტაპობრივად ჩვენ შევძლებთ გარკვეული ღონისძიებების ატარების ხარჯზე მათ დაკმაყოფილებას. გასაგებია რამდენიმე თემა კიდევ მინდა მოვასწროთ, ცოტა დრო დაგვჭა. ერთი ეს არის კონდიციონერების სამარშრუტო ტაქსებში. ეს პრობლემა ვერ მოგვარდა. რამდენიმე ერთი კვირის წინ თითქოს ატეხა კომპანიამ დიდი ამბავი, რამდენიმე ზღოლი დააჯარიმეს, თვითონ კონდიციონერები ჩართეს, ბოლო 3 დღეა დასრულდა ეს ყველაფერი, ისე კონდიციონერების გარეშე დადიან ძირითადად, ყველაზე შეიძლება არა, მაგრამ ძირითადად. რას აპირებს მე? აპირებს რა ჩაერთოს? ანუ წლები ეს პრობლემა არ გვარდება. ყოველ ზაფხულს არის ერთი და იგივე, ატყდება ამბავი ივნისში, ჩართავენ ერთი კვირა, ერთი კვირის მერე სრულდება. პრობლემა რა მრავალმხრივია, რომელიც ეხება რა თქმა უნდა გზავრებს, რომლებიც გადაადგილდებიან, ეხება თვითონ მძღოლებს, რადგანაც მძღოლები არიან ცალკეული ინდივიდუალები, ეხება რა თქმა უნდა კომპანიას. ამას ამოშტო ტაქსები არის კერძო ბიზნესი, სადაც თამაშის წესებს არის კერძო ბიზნესი. მენია მიცა სამწუხაროდ მე მონოპოლია წლების წინ და ის კონტრაქტი რომელიც არსებობს არამარტო კერძო სამაშტო ტაქსებთან, არამედ City Park-თან თუ სხვა მსგავსი outdoor-თან თუ ასე შემდეგ, არის კაბალური და ცალმხრივები. დღეს ესეთ კონტრაქტებს ჩვენ მაგალითად არ გავაფორმებთ. მაგრამ ვერც აუქმებთ. ვერ ვაუქმებთ, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია გარკვეულ ხარჯებთან. დღეს ჩვენ რაც შეგვიძლია აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ამ კომპანიასთან და შესაძლებლობების ფარგლებში ჩვენი კომპეტენციის შესაძლებლობა ვაძლევთ მითითებებს და აქტიურად ვმუშაოთ მათთან, რომ მოხდეს ისეთი ბალანსი ძღოლს კომპანიასთან გზავნილ ჩვენს რომელიც იქნება ზოგან მოხდა, ზოგან შეიძლება ვერ მოხდა. ბევრგან ვერ მოხდა, იმიტომ რომ შეგიძლიათ ქალაქში უბრალოდ დადგეთ ცენტრალურ ურბანში და ნახოთ რამდენ მანქანას აქვს ღია ფანჯრები, თითქმის ყველას აქვს ღია ფანჯრები. ყველას არ აქვს, უმრავლესობაში ჩართულია, რაღაც ნაწილში შეიძლება იყოს კიდევ ეს. არა, უმრავლესობაში აღარ არის ჩართული, ერთი კვირის წინ იყო, მაგრამ ერთი კვირა იყო ეს ყველაფერი და დღეს უკვე ისე სტატისტიკას ვეხნობით, ვარნომე რომ უბრალოდ უნდა ნახოთ. მე მინდეთ როგორც ადამიანს რომელიც სარგებლობს ამ ტრანსპორტით, მაგალითად დანიდან დიახ, გდანიდან ეს პრობლემა ფაქტობრივად მოგვარებული არ არის, შეიძლება ჩავთვალოთ. და შეგვიკრათ კონკრეტულად მიმართულებები. გდანში რა მარშრუტიც მოძრაობს, თითქმის არცეზე არ არის ეს პრობლემა, შეიძლება გამონაკლისები იყვნენ, რომელსაც თუ ეტყვი, თუ ეჩხუბები ჩაგერთავს. და ხო მე რატო უნდა მჭირდებოდეს როგორ გზავ ჩხუბი ყოველ დღე მძღოლთან? არ ვიცი და ბოლო საკითხი ერთი წუთი დაგვჭა სულ მარჯვენა საჭენ მანქანებზე რატო გააკეთა განცხადება მერმა? რას ნიშნავდა? მე ავხსნი ბატონ დავითს არმანიას განცხადებას, ბატონმა დავითმა განაცხადა, რომ ეს საკითხი შეიძლება იქნას განხილული და შეიძლება მასზე გარკვეული დასკვნები მომზადდეთ, თუმცა ეს არ იყო ბატონი დავითის ინიციატივა და ეს არ არის პრობლემებს ქმნიან და რა პრობლემებს ქმნის მარჯვენა საჭენ შეგიძლიათ გითხრათ? საცობებთან დაკავშირებით თბილისში აქვს თავისი გამომწვევი მიზეზები, რომელიც ბევრი მიმართულებით შემიძლია ამას ბევრი შემიძლია ის მაგაზე გითხრათ კონკრეტულ მარჯვენა საჭენ. ბატონი დავითის პასუხი ამ საკითხზე, რომ ეს შეიძლება იქნას განხილული, ეს არ ყოფილა ბატონი დავითის ინიციატივა და ამჯერად ამ პრობლემატიკაზე უფრო მეტ ეს იყო მედიის ინტერპრეტირება, თქმე გავიდა ეს როგორც ჩვენ სინქრონიზაციაში ეს იყო ბატონ დავითის ინიციატივა, ეს იყო უბრალოდ საუბარი იმაზე, რომ შეკითხვა იყო და შეკითხვაზე პასუხი იყო. არა, ბატონ დავითქვა, რომ ეს საკითხი საჭიროებს განხილვას და შეიძლება იქნას განხილული, თუმცა ეს არის გადაწყვეტილება და არც ინიციატივა. საცობების კუთხით ქმნის პრობლემას მარჯვენა საჭენ მანქანა. მაინტერესებს კონკრეტულად რა მონაცემები არსებობს მერიას, რა მონაცემები აქვს, რომ მარჯვენა საჭენ მანქანები ქმნიან პრობლემას? რა ქმნის საცობების პრობლემას თბილისში? ეგ ცალკე გადაცემის თემა არის და აუცილებლად მოგვიწევს. ხო, მივალ მაგ საკითხამდე და ცალკე 30 წამი ვარ. ცალკე აღებულად 30 წამში კი ბატონო. სათავარი პრობლემა თბილისში რის გამო საცობები იქნება? არის გაზრდილი ავტომობილების პარკი, დღე ყოველდღურად 500000 ავტომობილი, რომელიც თბილისის ანუ რადგან მარშრუტი მანქანები ღირსია, ამიტომ ქნის ის პრობლემა. ეს პრობლემა იქნება დღის ორ მონაკვეთში, პიკურ საათებში, დილით და საღამოს, ასევე რამდენიმე კვანტში თბილისში. შეიძლება აქ იყოს მარცხენა საჭიანის პრობლემაც და მარჯვენა საჭიანის პრობლემაც, იმიტომ რომ რა თუ მძღოლი არ არის მოწესრიგებული. ხო, გასაგებია, უბრალოდ კონკრეტულად მარჯვენა საჭიანის მანქანებზე რატო გაკეთდა აქცენტი? დავითის მიერ რადგან იაფი არის და ბევრი ყიდულობს ამიტომ და მრავლდება მანქანები, ეს არის პრობლემა. არა. და თქვით რომ ბატონი კიდერთხელ ვიმეორებ ხაზს გაუსვამ, ბატონმა დავითმა კაფეოთ აღნიშნა, რომ ეგ საკითხი შანსაჭიროებს განხილვას და შესწავლას, მაგრამ ეს არ იყო ინიციატივა მის მხრივ. კარგით ბატონო, როცა განიხილავთ იმედია
ის იქნება საჯაროდ და გამჭვირვალეთ. ჩვენ გვექნება დღეს ამ თემაში მესამე ნაწილში ამ თემაზე უფრო სწორად დისკუსია. მანამდე მაშასე დავბრუნდით ეთერში, როგორც გითხარით, რამდენიმე დღის წინ არასამთავრობო ორგანიზაციების ოფისებთან, მართლმადიდებელთა კავშირმა და რამდენიმე სასულიერო ფირმა გამართეს აქცია, სადაც განაცხადეს, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ქვეყანაში გარყვნილების დაგანებას უწყობენ ხელს, მოითხოვეს მათი აკრძალვა. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს ჩვენ გადაცემაში. ჩვენი სტუმრები იქნებიან ანა ნაცლუშვილი, საიას თავმჯდომარე და გურამ ფალავანდიშვილი, მართლმადიდებელთა მშობელთა კავშირი, ასევე ყავს აუდიტორია, ისინი შემდეგ საკუთარ თავს თავად წარმოადგენენ. პირველი შეკითხვა გვექნება ბატონ გურამთან. ბატონ გურამ, რატო მითხოვთ არასამთავრობო ორგანიზაციების აკრძალვას? რაში ხედავთ პრობლემას და რატო ხედავთ მთავარ პრობლემას იმაში, რომ ისინი დასავლეთიდან ფინანსდებიან? Ну, я именно так говорю, что организациязе. Ано, эс организация, так сказать, вот эти, а, наткомия. Прожити зогади цнеба. Что такое договорка тавдан в этот момент, матушобалта кавшири, да, это матушо проблемыби да, вот чобалта кавшири, хас коллегнастидеба судат, но чобалта кавшири. Ак шедиан ехал, квест вот эти эти 15 гуделия, რომელიც აქტიურად არის ხოლმე. Да თავისთავად მათი მრევლი. კი ბატონო. Вот ратом ის მაინც შესავალით მოყვედა. Асо თქვათ ის რო თქვათ ჩვენ რო აი ეს აქცია რო გავმართეთ ეხლა ეს არ იყო მარტო მშობელთა კავშირის ეს ინიციატივა, როგორ არ იყო, მაგრამ ეს იყო ზოგადად იქამდე მოხდა, ანუ ჯერ ივანიშვილი გამოვიდა წინააღმდეგ, მე ყარებაშვილი გამოვიდა, რაღაცები ახსნდა რომ ეს. ხო, მაგრამ მათ აბსოლუტურად სხვა მოტივაცია ქონდა. ანუ მე ასე ვთქვი, ანუ ფაქტიურად ეს გარკვეულად ეს ხალხი გარკვეულწრეებში ეს უკმაყოფილება იყო, რომელიც ჩვენც იგივე ხალხი ვარ და ეს გამოვთქვი. ბატონო, მოდი თქვენ უკმაყოფილება გითხარით რა შემთხვევაში? რა იყო? ამ გამოიწვია ეს გააქტიურე კონფლიქტი იყო და ვარ კიდევაც ბევრი ამით, მაგრამ არ გამოდივარ ფისტატო ავიზახი რაღაცას. ეს გამოიწვია, როცა უფრო ძალიან გაცხელდა ეს თამასა, თქვა და როცა ამერიკაში მიიღეს ეს ესქესიანი კონსტიტუციების, ასე ვთქვათ, ლეგალიზაცია, ამას იქაც მოყვა გართულება და როცა ვთქვათ, ეს უნდა გავავრცელოთ ყველგან. ეს კიდე ვთქვათ, თავალსაკე თემა იყო, მაგრამ შემდგომ ამას მოყვა, მოყვა ინიციატივა ღარიბაშვილის, რომელიც მე არა ვარ აპოლოგეტი ამ თარაბით, მაგრამ მოყვა ინიციატივა ღარიბაშვილის. კი ბატონო. ჩვენ ხიდან ძალიან თამამი, რომ აი სწორედ ამ მომენტში თქვა, ჩვენ არ უნდა მივიღოთ ეს. და ამას მოყვა სწორედ ახალმა გამოღებული მაქვს საიას ხიდან, რომ ეს არ არის წოვე, რომ ჩვენ ეს ჩავწვეთ კონსტიტუციაში. ანუ ახლა შეიძლება იურიდიულად გარკვეულად შევა, რატომ არის წოვე, არ არის წოვე, ეს იურიდიული საკითხებია, მაგრამ ფაქტი იყო ასე, რომ თუ ეს არ არის წოვე, ანუ ეს ხორცნება სწორია, ეს ეკითხება ახლა იურისტები და ანუ ეს თემა იყო მხოლოდ განცხადების მიზნით, რომ გარყვნილების დაკანონებას უწყობენ ხელს და ასე შემდეგ. ეს გარყვნილება არის ჩვენ თვალში, არა მარტო მართლმადიდებლების თვალში და ანუ ეს იყო რომ ამან გააქტიურა, რომ რამ გააქტიურა, ესე იგი რომ ჩვენ ისი გვეშინია, იმიტომ რომ საიამ თქვა, ვიღაცამ თქვა, ჩვენი მთავრობა განცის პრეს. აი მაგალითად რაც მოხდა დისკონკავის მიღების დროს, ეკლესია გამოვიდა ხალხი და თითქოს იყო ორი დაპირწული მხარე და მოხდა საოცარი კოაბიტაცია, ყველა ერთხმა გაიცა ეს პრესი. ეს პრესი მოდის სწორედ არა თქვა საიასგან, არა მოდის რაღაცა ძალებისგან, რომელთაც ახმოვანებს ფაქტია, ჩვენ დავდივართ ავტორიაში. კი ბატონო, ანუ რომ შევარჯამოთ, თქვენ ფიქრობთ, რომ საია და სხვა ორგანიზაციები, რომლებიც დასავლეთიდან ფინანსდებიან, დასავლეთის გარკვეულ ძალებს რაღაც ინტერესებს ატარებენ ამ ქვეყანაში. ეს არის თემა. შეიძლება ნებით უნებროთ, მაგრამ ფაქტია, რომ აი ატარებენ და ეს დასავლეთში ბევრი კაი რაღაცაც არის, მაგრამ უკვე აი ამ თემაზეა საუბარი, რომ აი ამ რაც ჩვენთვის გაყვნილებაა და მათთვის თქვა ობამასთვის გამარჯვება სიყვარულის, ჩვენც არის სიყვარულის დამარცხება. აი გარკვეულწილად აი ამის ასე ვთქვათ გამავრცელებლები გამოდიან. გასაგებია. ჩვენ თავში ეს. ანა, თქვენი პოზიცია მაინტერესებს, რამდენად არის ამ შემთხვევაში საია ის ობიექტი, ვის წინააღმდეგაც უნდა იყოს ასეთი აქციები, ანუ არის საია ის ორგანიზაცია, რომელიც ვთქვათ ქორწინებას ერთგენსთან შორის უჭერს მხარს და რამდენად სამართლიანი ესახსოთება თქვენს წინააღმდეგ. მოგესალმებით, მესალმები ბატონ გურამს, მაყურებელს და აუდიტორიას. პირველ რიგში კომენტარი მინდა გავაკეთო პრემიერის განცხადებასთან დაკავშირებით, რომელზეც ჩემმა კომენტარმა გამოიწვია საკმაოდ დიდი რეზონანსი მედიაშიც და სოციალურ ქსელებშიც. საერთოდ LGBT თემა და მსგავსი ტიპის სენსიტიური თემები ძალიან ხშირად აქტიურდება ხოლმე წინასაარჩევნო გარემოში. ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ახლოს ვართ არჩევნებთან და თანაც ამას აქვს ძალიან კონკრეტული პოლიტიკოსების მხრიდან, ამას აქვს ძალიან კონკრეტული მიზანი. სწორედ
ეს ამის გააზრება არის მნიშვნელოვანი, მათ შორის საზოგადოების მხრიდან. მე, როგორც ერთი კონკრეტული ადამიანი და საია როგორც ორგანიზაცია, თანაბრად სცემს პატივს ყველა უფლებას, მათ შორის უფლებას, რომ ნებისმიერ ადამიანს ჰქონდეს თავისი მრწამსი და კონკრეტულ საკითხზე ჰქონდეს თავისი შეხედულება. მაგრამ პრობლემა ჩნდება იქ, როდესაც სახელმწიფოს წარმომადგენლები და პოლიტიკოსები და ამ საკითხში სხვადასხვა ბევრი ოპოზიციონერი პოლიტიკოსიც იზიარებს ამ პოზიციას, იყენებს აღნიშნულ თემებს კონკრეტული პოპულისტური მიზნებისთვის, იმიტომ რომ ქვეყანაში გადაიფაროს. თქვენ ფიქრობთ, რომ ღარიბაშვილის გამოსვლაში პოპულიზმი იყო პრობლემა თუ რაიმე იურიდიული პრობლემა იყო კონსტიტუციასთან რაიმე პრობლემა იყო? გარდა სამართლებრივი საკითხისა, მაგრამ სამართლებრივი საკითხით შემოვფარგლავთ ამას, იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან ღრმა დიდი კონტექსტი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ მე მგონი ამ გადაცემაში გაიშალოს უფრო ვიდრე წმინდა იურიდიული დეტალიკა. არა, გეთახვევით, მაგრამ ამაზე უკვე პოზიცია ჩვენი ცნობილია. მე მინდა ვისაუბრო იმ პრობლემაზე, რომლის რეალურ მოგვარებასაც, როდესაც ვერ ახერხებენ სხვადასხვა ხელისუფლებები და საქართველოს ხელისუფლება არ არის ამ შემთხვევაში გამონაკლისი და პოპულისტი ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ცდილობენ მსგავსი თემებით მანიპულირებას, საზოგადოების გარკვეული ჯგუფების გააქტიურებას, ელექტორატის მიმხრობას და ამისთვის იყენებენ სენსიტიურ თემებს. ძალიან ცალსახარო, დღეს საქართველოში არავის არ დაუსვამს ერთსქესიანთა ქორწინების საკითხი. ამას თვითონ LGBT თემი და ის ორგანიზაციებიც კი არითხოვენ, რომლებიც წლებია მუშაობენ ამ უფლებებზე. აქ არის კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც მინდა ვისარგებლო. ანუ ფაქტობრივად საჭირო არ არის კონსტიტუციაში ამის ჩაწერა? ამაზე მივდივართ საბოლოოდ. მარტივად რომ თქვა, ეს საკითხი არ დგას ქართულ რეალობაში და განცხადება იმის შესახებ, რომ მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ კონსტიტუციაში ჩაიწეროს და ასევე ზოგიერთი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის მხრიდან ამის მხარდაჭერა, ეს იყო უბრალოდ პოპულიზმი სხვა მნიშვნელოვანი თემების გადაფარვის მცდელობა და როდესაც პოლიტიკოსი და პოლიტიკური ძალები ან სხვა ჯგუფების საზოგადოების რეალურ პრობლემებს ვერ აგვარებენ ან არ უნდათ მათი დანახვა, მანიპულირებენ. თუმცა პოლიტიკოსებისგან ახლა პოპულიზმი არ გვიკვირს, ეს მე არ არის თვა ისეთი რაღაც დიდი ცოდვა, რომელიც ყველაზე დიდი ცოდვა, რომელიც ჩვენი პოლიტიკოსების პოლიტიკოსებში ხვდებით. მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია როგორია? უნდა ჩაიწეროს ეს კონსტიტუცია და არ უნდა ჩაიწეროს? კონსტიტუციაში ამის ჩაწერის საჭიროება დღეს არ დგას. თუ ქართული საზოგადოება განვითარების რაიმე ეტაპზე გადაწყვეტს, რომ ეს საკითხი გადაწყვეტს ისე, როგორც ეს გადაწყდა ამერიკაში, ეს იქნება ბუნებრივი პროცესი, ამას თავს ჩვენ ვერავინ ვერ მოგვახვევს და ამაზე საუბარიც არ არის. კი ბატონო, მაგრამ მეორე თემა, რომელიც აქ დგას, ეს არის დაფინანსების თემა. ყოველთვის არის ამაზე საუბარი. რა გავლენას ახდენს თქვენზე ის, რომ დასავლეთის ქვეყნები გაფინანსებს? გააქვთ ამაზე გამატებით გინდათ რაიმე თქმა? ხო, რამის თალთის თქმა მინდა. კი ბატონო, და შემდეგ დაუბრუნდები ხოლმე. შეიძლება დაფინანსება გადავალოთ, ანუ ვიზიარებ იმას, რომ პოპულიზმი შეიძლება იყოს. ანუ როცა ვიღებთ ეს კლასიკურ კანონს თავიდან, მაშინ შემთხვევაში ღარიბებს გამოთ პოპულიზმი იყო, იმიტომ რომ რადოს ქორწინებაზე იყო საუბარი, ოდესაც ვიღებდით აი ამ კანონს, არ უნდა გადაკითხებოდა და რაღაც აი ჩემი ერთ იყო მაშინ უბრალოდ რაღაც ქულები შეწერა, რომ აი არ მივიღებთ ქორწინებას და მივიღოთ ეს კანონი. ეხლაც შეიძლება ეს პოპულიზმი დარჩა, თუმცა ჩემ არის პოლიტიკოსად ადამიანს, თუმცა როცა უკვე გააკეთა ამერიკის საელჩო ესეთი მკვეთრი განცხადება და გავავრცელო ამ მომენტში, მე მგონი მარტო პოპულიზმი არ იყო. ეს ერთი, მე ჩემ ვარაუდ გეუნებით, და მეორე, საერთოდ პოპულიზმი მაინც იმიტომ არის ეს კანონი, რომ ზოგადად ქორწინებას მიიღებ თუ არ, ეგ არის შემდგომი რეგისტრი. ანუ მაგალითად ავსტრიაში ჩემი ცოდნით ეს კანონი მიღებული არ აქვს. ისინი LGBT წყვილები, ესე იგი, ატარებენ საჯარო რეესში, რეგისტრირდებიან. იმიტომ რომ მიღებული აქვს დისკუსია. მაგრამ აქ საუბარი პარამეზე იყო, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში ეს თემა არ დგას. არავინ არ ითხოვს, არავინ არ განიხილავს, თვითონ LGBT თემიც კი არ ითხოვს. მე ასეთი განცხადება არ მომწონს, რა საერთოდ შეიძლება დაფინანსების საკითხი. ისიც რა, აქ LGBT ქორწინებაზე საუბრობთ, უფრო არ მომიწვევს, უფრო მოგიწვიეთ განცხადების გამო, რომ უნდა აიკრძალოს ეს არასამთავრობო ორგანიზაციები. ეს იყო მოთხოვნა, თქვენ პეტიცია გააგზავნეთ პრემიერ-მინისტრის სახელზე, პარლამენტის სახელზე და ასე შემდეგ. ანუ აკრძალვას ითხოვთ არასამთავრობო ორგანიზაციების და ეს ინტერესებს. ასეთი რა ქნეს ამ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომ ისინი დაიკრძალონ. თქვა მე ჩემი ხო, დიახ. რაც ეხება დაფინანსებას, ეხლა ჩემი პირადი ეს არის აზრია, რომ
შეიძლება დაფინანსება იყოს თქვა ამერიკიდან და უშუალოდ დაფინანსება რაღაცა თქვა NGO-ს რომელიც თქვა რაღაცა ბუნებას იცავს და ალბათ არაფერი მაგას ასწნო არ უნდა იყოს ახან ამერიკული ამიტომ ხარ მე იყო და რაღაც რუსული მე იყო ან იანის ამე იყო ჩემი არ თავარისა რომ ეს დაფინანს ეს ორგანიზაციები არიან სწორედ აი იდენტობა ეგეთ ორგანიზაცია მათი ხარდაჭერები. აი თქვათ 17 მაისს რომ მათ უნდა ჩატარება აქციის, სწორედ საიამას აი 18 ორგანიზაციაში მოაწერა ხელი რომ ეს სწორია, მათ და უფლება მიცეთ ჩატარება. და თქვენ ფიქრობთ რომ ეს მათ დასავლეთიდან ერთი ეს იყო მე არის საუბარი. ახლა თავისთავად ეგარი ერთი ხელი მართავს საიამს თავის ფუნქცია, იდენტობას თავის ფუნქცია აქვს, მაგრამ ერთი იდეოლოგია მართავს. მე გასაგებია დიახ ის ძალიან შეურაცხყოფელია მარტივად რომ თქვა გონიერი ადამიანისთვის როდესაც მას მხოლოდ რაიმე პოლიტიკის განმხორციელებელ ინსტრუმენტად ხედავენ მაგრამ ნუ ეს თქვენი მოსაზრება და რა თქმა უნდა გაქვთ უბრალოდ რა გქონდეთ მეორე ძალიან ხშირად ეს არის კლასიკური მაგალითი როდესაც ადამიანებს უფლებები უნდათ თავისთვის მაგრამ სხვისთვის ეს უფლებები არ ემეტებათ თქვენ ისევე ისარგებლეთ კონსტიტუციურ უფლებით როდესაც საიას ოფისი წინ მოგზანდით და არავის თქვენი უფლების განხორციელებისთვის ხელის შეშლის მცდელობაც კი არ ქონია რატომ არ გინდათ რომ იგივე მშვიდობიანი შეკრების უფლებით ისარგებლონ სხვა ადამიანებმა იმიტომ რომ ისინი თქვენგან განსხვავებით ყველა მისთან არა მაგიტომ არა იმიტომ რომ და თუ შეიძლება დავთ თუ ამ ლოგიკას მიუყვებით, მაშინ რაღაც ნიშნით ყველა ადამიანი დაკარგავს თითოუფლებას და მთავარი ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც უნდა იქნას სწორად გააზრებული მოქალაქეების მხრიდან არის ის, რომ ერთი ადამიანის უფლების დარღვევა საფრთხეს უქმნის ყველა სხვა ადამიანის უფლების დარღვევას და ამის არაერთი ისტორიული მაგალითი არსებობს, მათ შორის საქართველოს აწყოდა უახლოესი წარსულიც რო გავიხსენოთ, ძალიან მარტივია იმის დანახვა, რომ თუ ასე დავყოფთ ჩვენ ადამიანებს, ყოველთვის მოიძებნება რაღაც ნიშანი, ან პოლიტიკური, ან რა, არა, ჩვენ აი მაგალითი რომ მოითხოვონ და აუშვათ მორფინისტები რომ მოაწყონ პროპაგანდა თავისი მორფის კეთების. იქნება ეს, ესე იგი, ამას თავობა არ გაუშვებს. თქვა რომ მოითხოვონ და აუშვათ, თქვა დავიღოთ რაღაცა მაზოხისტებმა, თქვა დილს მოყარეებმა, თქვა. ან რაც კანონით აკრძალულია, ხა იმას არ გაუშვებს. ანუ კანონი დაშვებულია უკანონობა. ანუ თუ მამათმავლობა ზოგადად არის ბუნებრივი ნორმა, მათ უფლება აქვს პროპაგანდის. და ჩვენ ვძახოთ რომ ეს კი არ არის, ესე არაბუნებრივი დაძალებული გაფათემაზე გადავდივარ. თუ გაგვიგონია, კაც როგორ უნდა გამოვშვათ, ჩვენ რომ მოვერეთ იქ, ალბათ გამოვიდეს სომხები. მოდით აუდიტორიას მოუსმინოთ. ძალიან გთხოვთ, ეხლა ეს უახლესი თუ არის მართალი ხართ. მაშინ მართალი ბრანდები. რიტორიკას შეიძლება გაუყვეთ და მთელი გადაცემა ამას დავუთმოთ, მაგრამ თუ შეიძლება რომ დაფინანსების საკითხი. ხო, ეს მინდა დაუბრუნდეთ თემას, რა თქმა უნდა. ორი რაღაც არის აქ ძალიან დაფინანსებით და რა გავლენას ახდენს თქვენზე დაფინანსებელი ეს მაინტერესებს. მე შემიძლია სრული პასუხისგებლობით განგიცხადოთ რომ LGBT ადამიანების უფლებების დასაცავად საიას არაუღია არც ერთი თეთრი კუპონების დროს ალბათ არც ერთი კუპონი და მანეთის დროს ალბათ არც ერთი მანეთი. ეს არის ის, რისიც ჩვენ გვჯერა, ადამიანების თანასწორობის და ჩვენ გვჯერა ადამიანების ფერსების. ახლა რაც შეეხება გავლენას, რომელსაც არასამთავრობო სექტორზე ახდენს უცხოური დაფინანსება. მაინც არასწორი პოზიცია გქონდათ, მაგრამ არ ვუსვამთ. ხო, მაგრამ თქვენ ამ შემთხვევაში მთავარი არის რომ მაგას ხდება. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რაც მინდა ვთქვა. საია დაახლოებით მოსახლეობის ძალიან დიდ მასალმა იცის ჩვენი საქმიანობის შესახებ, მაგრამ მაინც მინდა გავაჟღერო, 20 წლის განმავლობაში ჩვენი ორგანიზაციის დახმარებით სრულად უსასყიდლოდ მილიონმა ადამიანმა მიიღო იურიდიული კონსულტაცია. 70 წელიწადში დაგეგმეთ, მაგრამ რო უკმაყოფილო ვარ, მივედი მის გამო. არა, უკმაყოფილო შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი იყოს, იმიტომ რომ საია არ არის ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია პოლიტიკა ერთ დღეში შეცვალოს და კანონი ერთ დღეში შეცვალოს. ეს არ მიკვირს და ჩვენც უკმაყოფილო ვართ ხშირად. ხო, ნუ არ ვიცი, ახლა თუ კონკრეტული ქალბატონი მოინდომებს შემთან შეხვედრას, მე შემიძლია რომ ეს შეხვედრა უზრუნველყო და მე რა დავამთავროს ორი წუთი მჭირდება. ამ დაფინანსების ფარგლებში, რომელსაც ჩვენ ვიღებთ უცხოეთიდან, ძალიან ბევრ ადამიანს იქნებიან ესენი ქალები, ბავშვები, სოციალურად დაუცველები, დევნილები, აგვისტოს ომით დაზარალებულები იღებენ კონკრეტულ დახმარებას, როდესაც მათ არ აქვს სხვა არანაირი შესაძლებლობა რომ ეს დახმარება მიიღონ. დაიქირავენ ადვოკატი მაგრამ. ახლა რაც შეეხება იმ არგუმენტს რომ რატომ ფინანსდებიან უცხოეთიდან. მე მარტივად გეტყვით, საიას ტიპის ორგანიზაციის მთავარი მისია არის დაიცვას ადამიანი, როდესაც მის წინააღმდეგ მუშაობს სახელმწიფო მანქანა.
მარტივად მითხარით, რომელი ბიზნესი დღეს საქართველოში ან კონკრეტო პირი გაბედავს ან მოინდომებს საიას მსგავსი ტიპის ორგანიზაციის დაფინანსებას? თუ ასეთი ადამიანები ქვეყნის შიგნით გამოჩნდებიან, ივანიშვილის დაფინანსება ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა დავხუჭოთ თვალები ძალიან ბევრ ქვეყანაში არასწორად მიმდინარე დაიხუროს არასამთავრობო ორგანიზაციები, იმიტომ რომ მათ უცხოეთ დანაფინანსებენ, ეს ნიშნავს, რომ ათასობით საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც სხვა გამოსავალი არ აქვს და სხვა დახმარებას ვერ მიიღებს, ვუხურავთ ერთადერთ დახმარების წყაროს. გასაგებია, მოდით მოუსმინოთ აუდიტორიას და შემდეგ მოგცემთ თქვენ შეჯამებისთვის სიტყვას. დავით ჩელამბერიძე. წარმოადგენთ თქვენ თავი, დიახ. დავით ჩელამბერიძე, მოგესალმებით, მიესალმებით. მოკლედ ძალიან ვთხოვთ. დიახ, ტელემოყურებელს მიესალმები. რაც შეეხება კონკრეტულად საკითხს, რატომ არ უნდა ფინანსდებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები უცხოურ დაფინანსებას, რატომ არ უნდა ღებულობდნენ ისინი? აქ არ არის საუბარი მხოლოდ კონკრეტულად საიაზე, აქ საერთოდ მთლიანად ყველა არასამთავრობო ორგანიზაციაზეა, რომლებიც სრულ დაფინანსებას ღებულობენ საზღვარგარეთიდან და რატომ არ უნდა ფინანსდებოდნენ? იმიტომ რომ დღეს წლების განმავლობაში მოყოლებული 2003 წლიდან არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ ვარდების რევოლუციის სულიჩამდგმელები და არა მარტო სულიჩამდგმელები, ისინი მთელი 9 წლის განმავლობაში ნაციონალური რეჟიმის იდეოლოგები იყვნენ. ისინი ხელს უწყობდნენ ყველა იმ ანტიეკლესიურ, ანტიეროვნულ პროპაგანდას საქართველოში, რაც მთელი 9 წლის განმავლობაში ხდებოდა. შეიძლება მაგალითები რომ მოიყვანოთ ასე ზოგადად რო არ თქვათ, აი კონკრეტულად რაში გამოიხატებოდა საიას ან რომელიმე ორგანიზაციის ხელშეწყობა კონკრეტული პოლიტიკური რეჟიმის? ბატონო, ანა თქვენ ბზანით რომ აქ არის კონკრეტულად თქვენზე საუბარი, ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციებზე საუბარი. მაგალითი რომ მოიყვანოთ მას. დიახ, შევეცდები თქვენ ბზანით რომ თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია უამრავ გაჭირებულ ადამიანს უსასყიდოდ ეხმარება. ელემენტარული მაგალითს მოვიყვან, როდესაც 100 ლიტრიან კასში ერთ წვეთ ხამს ჩააგდებ, ის უკვე ის წყალი დასალევად გამოუშვება გარეა. და რატო? მე კონკრეტულ მაგალითზე არ საუბარ, რა იყო ხამი ეს მითხარით? რა არის ხამი? არც დროს არ მახსოვს მე, როდესაც იღვეოდა მართლმადიდებლების უფლებები, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები გამოსულიყვნენ მართლმადიდებლების უფლებების დამცველებად. ყოველთვის, როდესაც ისინი გამოდიან უმცირესობის უფლებების დარღვევის წინააღმდეგ, ან არასდროს საქართველოს უმცირესობის თუ შეიძლება დავაშვილებ 2003 წელს, როდესაც ფერის დაზე დაზარიდა ანგლიას, არასდროს მე არ მახსოვს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები გამოსულიყვნენ და იმის წინააღმდეგ, რომ ეს ფაქტი არ ვანდალური ფაქტი არ უნდა მომხდარიყო. როდესაც ხდებოდა დღევანდელ მაგალითს მოვიყვან. დღეს ბაქოში თუ ზოგადად მახსოვს დღეს. კი, ეგ სხვა თემაა. მოდით ამას თუ შევეხებით, აქ უნდა ვერ გამიხილოთ. ძალიან ვთქვით. ბატონო, მე არ თუ შევეხებით. არ გამიხილოთ, იმიტომ ქართულმა გულშემატკივრას ბევრი ცუდი რამ გააკეთეს მანამდე. არა. მოდით სხვა თემას. კონკრეტულად 100 კაცი ჩავიდა მარნეულში, 100 კაცი ჩავიდა მარნეულში იმის მოთხოვნით, რომ მარნეული, ბოლნისი და რუსთავი არის აზერბაიჯანის ტერიტორია. ეგ იყო სტადიონზე ხოლმე. ჩავიდნენ ჩვენ, როდესაც გამოდიოდით მეჩეთების წინააღმდეგ, მეჩეთების შენების წინააღმდეგ, რატომ გამოდიოდით ამის წინააღმდეგ? იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გადაუხდეთ ხათებას. ჩვენთვის მიუღებელი იყო და ჩვენთვის ეს იყო საშიშროება, რომ ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მაგრამ ჩვენება დაიწყეს. ჩვენება დაიწყეს, როცა ბაქოს გუნდი აქ იყო ჩამოსული, ჯერ ჩვენება დაწყეს აზერბაიჯანის დროშა, მოითხოვეს საქართველოს და კახი და მერე იმათ გვიპასუხეს. ხათემ ორივე თემა ამ თემას რუსული ორგანიზაციები და ფას მიეცით თქვენი აზრი გასაგებია. მადლობთ, გადაეცით მიკროფონი, ვისაც სურს აზრის გამოთქმა, თუ არ სურთ გაბატონ ანას მიკროფონი. არა, ისე შეიძლება. არა, თუ გაქვთ და თქვით. აი 2-4. კი ბატონო, თქვენ თუ გაქვთ თქვით. მოგესალმებით, აკაკი გაჯახიძე. მივესალმები ტელემაყურებელს. გალბატონ ანასთან მექნება ესეთი შეკითხვა. გაიჟღერა ესეთმა წინადადებამ, რომ 17 მაისს, როდესაც მოინდომეს აქციის ჩატარება LGBT საზოგადოებამ, იყო ესეთი საუბარი, რომ მათი უფლებები უნდა დავიცვათ. და ამ შემთხვევაში გამოდიან მოწინააღმდეგეები, გამოდიან ადამიანები, რომლებსაც არ სურთ ამ აქციის ჩატარება და მათ შორის მეც. ესეთი კითხვა მაქვს. ჩემს უფლებებს ამ შემთხვევაში ვინიცებს?
პირველ რიგში ფაქტობრივი შესწორება უნდა შევიტანოთ. ადამიანები, რომლებიც არ ეთანხმებოდნენ LGBT ადამიანების და მათი უფლებადამცველების მხრიდან კონსტიტუციური უფლების განხორციელებას, მშვიდობიან შეკრების თაობაზე, ისინი უბრალოდ არ გამოსულან. ისინი გამოვიდნენ და ძალიან სერიოზული ძალადობრივი მეთოდები გამოიყენეს. ამ ძალადობრივ მეთოდებთან გვაქვს ჩვენ პრობლემა, თორემ მე კიდე ერთხელ განვაცხადე, რომ ფუნდამენტური ადამიანის უფლება ჰქონდეს თავისი შეხედულება კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და ამ შეხედულებას მე ისევე პატივს ვცემ, როგორც სხვა ადამიანის უფლებას ქუჩაში მშვიდობიანად გამოვიდეს. მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ ძალადობრივი მეთოდები, რომლებიც იქნა გამოყენებული, არა მხოლოდ 2013 წლის 17 მაისს, არამედ სხვა შემთხვევებშიც არც ერთხელ არ ყოფილა შესაბამისად ადეკვატურად სამართლებრივად შეფასებული. ეხლა ანტისახელმწიფოებრივზეც მინდა ორი სიტყვით რომ თქვა, რაც არის ერთ-ერთი მთავარი ბრალდება და მათ შორის გაიჟღერა ტერიტორიული მთლიანობის საკითხმა. მე ვისაუბრებ საიას სახელით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სხვა ორგანიზაციებს ამ მიმართულებით არ აქვთ გაღებული წვლილი. საია არის ის ორგანიზაცია, რომელმაც საკუთარი თანამშრომლების სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკის ფასად შექმნა ფასდაუდებელი დოკუმენტი, რომელმაც დეტალურად გააკეთა დოკუმენტირება რუსეთ-საქართველოს ომის დროს ჩადენილი დანაშაულების. მართალია დღეს ეს საკითხი სამართლებრივად აქტუალურად ვერ დგას, სხვადასხვა საერთაშორისო ასპარეზზე ეს ჩვენი კომპეტენცია არ არის, მაგრამ ეს არის უმნიშვნელოვანესი ღირებულების დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რა მოხდა რეალურად, ადასტურებს ჩვენ იცავს საქართველოს როგორც სუვერენული სახელმწიფოს უფლებებს საერთაშორისო ასპარეზზე და ადასტურებს რეალურად ვინ ჩაიდინა აგრესია და ეს დოკუმენტი შეიძლება განმსაზღვრელი გახდეს იმისა, რომ არ მოხდეს საქართველოს ტერიტორიის მთლიანობის დაშლის ხელშეწყობა და საერთაშორისო თვალსაზრისით მისი აღიარება. საია არის ის ორგანიზაცია, რომელიც 400 ადამიანს იცავს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, რომლებიც რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად დაზარალდნენ. სულ სამი წუთი გვაქვს და იქნებ რომ ჩავედი. თუ ამის გამო უნდა დაიხურო ორგანიზაცია, მაშინ ერთი პასუხი უნდა გაგცეთ. ანუ ერთი რომ ჩვენ თქვით რომ აკეთებს ალბათ ბევრ кай საქმეს. მაგრამ თქვით რომ თუ წვეთ ხამს გაურევს, ეს მთელი საქმე ფუშტება, ეგ ერთი თემა, როგორც კაშიროს ჩავაწყალში ჩავარდო. აი ხება ძალადობა 17 მაისს. 17 მაისს ძალადობა იყო ძალის დემოტრო მთავრობის ხრიდან. ანუ როდესაც მთავრობა დარბოდა იქ შეიარაღებული ცივი არაღები. როდესაც მთავრობა ოღონდ გამოიყვანა ეს ხალხი. ამიტომ შექმნა კორდონები, გამოიყვანა ჯოხებით ხალხი და მილიციელები. უკვე მთავრობამ ზოგად შექმნა პრეზიდენტი, რომ ეს უნდა ძალით გამოიყვანოთ ეს ხალხი. ხალხს არ უნდა მათი გამოსვლა. ფიზიკურად რომ იქ გარიყო ხალხი, ეს 20 კაცი არც გამოუტოდა. იქ განა 20 კაცი დაძდებოდა ხალხი. ეს იყო მთავრობის წინააღმდეგ პროტესტი. მთავრობამ, ესე იგი, იარაღის ძალით ფაქტიურად გამოიყვანა ეს 20 კაცი და შემდგომ შიშველი ხელებით იმდენ აგრესია და კორდონების ძღვევა რომ ას მოხდა იმაში სერბეთში რომ მილიცია წემეს. იმიტომ რომ მილიცია ძალით გამოიყვანა, 20 კაცი კი არ იყო. ძალით გამოიყვანა რას ნიშნავს? აი მილიცია ძალით დაიცვა ეს ხალხი. უნდა დაიცვას ეს მისი პირდაპირი ვალდებულება. დაიყვნულების ქადაგებლები და მილიციას გამოყავს რომ ვთქვათ აწიო ნაფიშა რომ გაფერადდი და აკოტუჟებს აკოცონ და შენი შვილი ამით ამ ფაქტით იყვნება შენ ებძვი მილიციას და მილიცია ზოგადად ჩემ ცემს ან კოდოს გიშოთ ან გიწევს ხალხს. მილიცია პოლიცია ყავს უკვე. არა, ძალადობა ეს იყო, თორე ის კი არ იყო რომ ვიღაც 20 კაცს დაძდებდა. აქ იყო დაპირისპირება შერეღებულ ძალასთან, რომელიც იყო. ხო, მაგრამ სამოუჯამში იმოწმის ის 20 კაცი დაიჭადა იმით რომ ეს თავისთავად მოყვა ძალადობა. მაგრამ კითხვა მინდა და დავსვა უბრალოდ, რადგან მე არ მინდა ეჭვი შევიტანო თქვენი მოსაზრების გულწრფელობაში, მაგრამ მარტივი კითხვა მინდა დაგისვათ. როდესაც თქვენ საუბრობთ ოჯახის ღირებულებების დაცვაზე, ადამიანის დაცვაზე, ბავშვების დაცვაზე, LGBT თემაზე რატომ აქტიურდება თქვენი ორგანიზაცია და არ მახსოვს არც მე და თუ ყოფილა შემახსენეთ ან საზოგადოებაში ახსენეთ, რატომ არ არის თქვენი ორგანიზაციის და თქვენი მოძრაობის დღის წესრიგში ბავშვებზე ძალიან გახშირებული ძალადობა, მათ შორის სექსუალური ნიშნით, ქალებზე ძალადობა. მე არ მახსოვს 2014 წელს. ეს თემები ყველანი LGBT თემები. მოგონი რა არის LGBT თემა, რომ ქალებს საქართველოში ცემენ, კლავენ. თავ სოფლოში ცემენ. თქვენ საქართველოში ცხოვრობთ? საქართველოში ცხოვრობ. ეს არის გრანტის თემა. თქვენ ალბათ სხვა საქართველოში ცხოვრობთ. არა, მე გეტყვით შემოწოთ. ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი იმ ქალებისთვის, რომლებიც განიცდიან ძალადობას. საქართველოში არის ქალის კულტია, დიახ, ქალის კულტია, როდესაც ხმარი ჩერდება და პათოლოგი რაშვება, ეს არის საქართველოს მთვისება. ეს ჩვენი მთვისება არის შეიძლება ვიღაცა ცუდი ხალხის და საქართველოს მთვისება და ამის გამოყვანა. სწორედ ასეთი
ნარატივი ახალისებს, როგორცაც ახლა თქვენ ამბობთ. ძალიან ცდებით და ძალიან არასწორი წარმოდგენა გაქვთ ზოგადად ეს თემაზე. ძალიან მოკლესულო 30 წამი გაქვთ. კი, აი ქალბატონს მინდა ორი სიტყვა. ალბათ ჩვენ ერთი გადაკვეთის წერილი მაგრამ ჩვენ როდესაც საყბრის ვიცავდით აფეთქებისაგან, თქვენ რომ იქ დამენახეთ და მენახა რომ თქვენ იცავდით ეროვნულ კულტურას, ერთი გადაკვეთის წერტილი მაინც გვექნებოდა. მაგრამ სამწუხაროდ მარტივი ამბავია და შეიძლება ძალიან მარტივი ორი სიტყვით შემ მოსაზრებას უბრალოდ გეტყვით რომ რაც შეეხება ქალთა უფლებების დაცვაზე აი ძალიან მარტივია უბრალოდ ჩაბრძანით ნებისმიერ აი თურქეთში ჩაბრძანით ან აქვე აზერბაიჯანში სადაც გინათ სადირღვევა ქალის უფლებები რომ მე თვითონ ჩემი თვალით შევესწარი როდესაც ტაოკლარჯეში მოგზაურობდი ქალი როგორ ეზიდებოდა თივას ხო მაგრამ სხვა ქვეყანა რა შეშია ერთადერთი ფორმა ქალის ჩაგვრისა ძალიან ერთი წუთი რომ საუბრობდით მე მგონი გიზმით აი ძალიან დრო აღარ აგვა ნუ მაშინ გადავცე მიკროფონს უბრალოდ მე ჩემ მოსაზრებას ვერ გავა მე ის ისე მამათალობის საწხის ქალებზე მოგონება უჩაგრებიან ეგრე ტყვილი ერთი წუთი მოგონდოთ ბავშვები ჩაგრებიან რომ მე მამათოს მიაშულონ ბავშვები ქალთან გქონიათ ბატონო გურამ საუბარი რომელიც ამბობს რომ ძალადობის ხერხული გახ ძალადობის ხერხული ესენი არიან გამოკრეფილი ხალხი ნუ ძალიან აი მოხდეს შეტევა ოჯახზე ხო რა თქმა უნდა ოჯახზე სადაც ქალზე ძალადობენ ბავშვზე ძალადობენ ეს არის ოჯახი ხო ორკაცი არ დაერღვა ორივე ღონიერია აი ეს არის მოწოდება ორკაცი არ დაერღვა თუ ქალს საქართველოს არსებობრია უნდა დაიცვა და ეს არის საშინელება და როდის დაიცავით როდის დადექით ნაცემი ნაწამები ქალების გვერდით როდის დადექით სექსუალური ძალადობის არა დადგებით არა როდის იდექით კონკრეტულად მაგალითად არ მახსოვს რატომ გასულ მაგრამ ეს არის მოგონილი თემა კარგით გავიგე რა ქალებზე ძალადობა ნუ მაშინ ყველაფერი მოგონილი ეს არის მოგონილი თემა რომ დაიცვათ ორი კაცის ქორწინება. კარგით, მოკლედ. თუ ორი კაცის ქორწინება დაიცვათ. ქალბატონოვანა. ნახადოთ ლეგიტიმ. ბატონომერა, ერთ რამეს ვიტყვი კიდე, რომ ეს ქალთა უფლებების დაცვა კიდე ერთი თემა არის, რომელიც საფუძველშივე მიმართულია ოჯახის წინააღმდეგ, ტრადიციის წინააღმდეგ. და არა, რატომ მაგას ვიტყვი? საქართველოსი არა მარტო ქალების უფლებები, ქალების უფლებები კი არ ირღვევა. არაერთი შემთხვევა ყოფილა, როდესაც არაერთი შემთხვევა ყოფილა, როდესაც ქალის მხრიდან ყოფილა ძალადობა კაცების მხრიდან. მაშინ გამოვიდნენ ეს კაცების კაცების დასვისას გამოვიდნენ. და როდესაც ამბობს ეს ადამიანი, რომ თქვენ არ გამოდიხართ ქალების უფლებების დამცველად, მოვიდეს მრევლში ჩვენთან. უამრავი ადამიანი არის, რომელიც ძალადობის მხრებია და ეკლესიამ შეიფარა ეს ადამიანები. უამრავი ადამიანები ყოფილან ისეთები, რომლებიც სექსუალური ძალადობის მხრები ყოფილან და ეკლესიამ შეიფარა და უმკურნალ ადამიანებს და ეს ბრალდება არ არის საფუძვლიანი ქალბატონიანის ანასფრიდან ეკლესიის მიმართ. ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ საქართველო არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. მინდა აქედან დავიწყო. და ღვთისმშობელი არის ჩვენი მეოხიდან მფარველი. და აქედან გამომდინარე ქალთა უფლებები თუ ირღვევა, თუ კი მათ ცემენ, თუ კი მათ შეურაცხყოფენ, ეს მხოლოდ ამ ხალხებში არის რომ გავდივართ რეკლამაზე, კარგი. ჩვენ კი ღვთისმშობელს ვადიდებთ. ხო მაგრამ აქამდე გეთქვათ რამე, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა ფაქტობრივად დასრულდა. დიდი მადლობა პერიქით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ სტუმრები იყვნენ ანა ნაცლიშვილი, საერთ დაბჯომარე გურამ ფალმანდიშვილი და აუდიტორიაში სამწუხაროდ დრო ამოიწურა. დაბრუნდით ჩვენ ეთერში, ვისაუბრებთ თემაზე, ქნის თუ არა მარჯვენა საჭიანი მანქანები თბილისში საცოვრების პრობლემას, როგორც იცის თბილისის მერმა ესაუბრა ამაზე და ეს თემა კვლავ გახდა აქტუალური. უნდა აიკრძალოს თუ არა ისინი. ჩვენი სტუმრები არიან ვასილ ურუშაძე, ეკოტრანსპორტ ცენტრის დირექტორი და გელაკვაშილავა ფონდი პარტნიორობა საზოგადოება უსაფრთხოების, ასევე ყავს აუდიტორია, ეკალალიაშვილი ალიანსი უსაფრთხოებისთვის, ზურა ბეჟაშვილი ავტოექსპერტი, სხვები ვინც ვერ წარადგინე, იქნებ თქვენ წარადგინოთ შემდეგ თავი, როდესაც მოგცემთ სიტყვას. მანამდე მინდა მაგიდასთან მსხვდომ ადამიანებს ვკითხო, ბატონო გელა, თქვენგან დავიწყებ, თქვენ როგორც ვიცი, ეთანხმებით მერს, რატომ ეთანხმებით? არა, მე პირველში მინდა ხაზი გავუსვა, მადლობა მოწვევისთვის. მერმა გააკეთა განცხადება, რომ ამ საკითხში შესავლა ჭირდება, ხო? ხო, და თან დაამატარა რაღაც პრობლემა საცობებთან არისო დაკავშირებული. მე ზოგადად ვიტყვი, რომ საცობებთან ეს უშუალოდ მარჯვენა საჭიანებს არავით, ავტომობილებს არავით არ კავშირი არა, ზოგადად ეს დაკავშირებულია სატრანსპორტო მოძრაობის ორგანიზებასთან ქალაქში, ზოგადად ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ მანქანები არ აქვს, ნუ მარჯვენა, მარცხენა, ავტობუსი, მარშრუტკა, მეორე, მესამე გზაზე აჩერებენ ჩვენ კულტურასთან.
და ეს უფრო ქმნის საცობებს და ის მოუწესრიგებელი სატრანსპორტო თუ სხვა ინფრასტრუქტურა. Და რაც შეეხება მარჯვენა საჭიან და მარცხენა საჭიან ავტომობილებს, არსებობს ესეთი ქვეყნების მთელ მსოფლიოში 90% გზების არის მარცხენა საჭიანი მანქანების და დაახლოებით 10% არის მარჯვენა საჭიანი მანქანებისთვის. არის თქმა მინდა, რომ 59 წელს ჟენევის კონვენცია არსებობს მოძრაობაზე, საგზაო მოძრაობაზე, ამ კონვენციით ნებისმიერმა ქვეყანამ უნდა აირჩიოს რომელიმე გზა, ან მარჯვენა, ან მარცხენა. Უფრო საჭირო კი არა, უფრო იჩენა მარჯვენა მოძრაობას მარცხენა. კი ბატონო, გასაგებია, რა პრობლემებს ქმნის დღეს? ეხლა რა პრობლემებს? პირველი რაც არის, ეს არის დაკავშირებულია წმინდა ინფრასტრუქტურასთან. ჩვენთან ბუნებრივია ეს ინფრასტრუქტურა, სარკინიგზო ავტობუსების გასაჩერებელი, იგივე ჩვეულებრივად ნიშნები, ყველაფერი ეს მორგებულია მარჯვენა მოძრაობისთვის, ანუ მარცხენა საჭირო მანქანებს. მეორე რაც არის, რადგანაც ბუნებრივია ეს ყველაფერი მორგებულია იგივე ტაქსის გაჩერების პრობლემა, მანქანების ისე და ჩვენთან პრობლემაა ქალაქში პარკინგის. მეორე ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ უბრალოდ ამ მარცხენა ძირითადი ნაწილია მანქანების იმპორტირება, როცა ხდება მათი სიტყვაზე რაღაც ნაწილის საჭეების გადატანა ხდება, გადაკეთება ხდება, ეს რაც დაუშვებელია მანქანის უსაფრთხოების და კონსტრუქციის ნებისმიერი გადატანა ქარხნული, ეს უკვე დაუშვებელია და გადახვევა სტანდარტიდან. მესამე იგივე ტექნიკური პარამეტრები, ხილვადობის პრობლემა რაც არის. მეოთხე რაც შეიძლება ითქვას, ეს არის რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად ძირითადი მიზეზი საგზაოისთვის არსებობს ეს მოძრაობის ესეთი მხრივობა, იმისთვის რომ ეს იყოს როგორც იყვიან ერთგვაროვნება რა მოძრაობისას სიტყვაზე და ნაკლები კონფლიქტი იყოს და ნაკლები შანსი არსებობდეს ერთმანეთთან შეჯახების, ხო? მანქანების ჩვენთან მოიხსენება ზოგადად 35% ავარიების მოდის გადასწრებაზე და დიდი ალბათობა არსებობს, მე პირადად ყავთ მარცხენა საჭიანი მანქანა, მე სრულიად მაქვს ახალი ვიყიდო, მაგრამ დიდი რისკია, რომ მე როცა მოძრავ, ხედავ რომ ის ადამიანი, რომელიც მარჯვენა საჭიანს ატარებს, მე მის რეაქციას ფაქტიურად ვერ ხედავ კარგად, ხომ ვერ სასწაულს. როცა თქვენს წინ მიმავალზე საუბრობთ თუ შემხვედრზე? ჩვენ წინ მიმავალზე და იგივე როცა მივდივარ ზოლზეც, ხომ? და ან გადასწრებას ვtildeობს. Ну, თავისთავად პრობლემა ის არის, რომ როგორც დადგინდა მეცნიერულად, რატო აერჩიეს ქვეყნება მარცხენა საჭიანი და მარჯვენა მხარეს მოძრაობა. ზოგადად ადამიანის მარჯვენა თვალი არის უფრო, როგორ ვთქვათ, უფრო ესეთი მოქნილი, რომელსაც შეუძლია სრაფი რეაგირება წმინდა თვალსაზრისით, აი ფიზიკური თვალსაზრისით და პირველი ხილვადობა, მეორე რომ გზები არ არის გამართული ამისთვის. მესამე რა თქმა უნდა ეს ძირითადა ჩვენი კულტურა რაც არის დაბალი. კი ბატონო, ბატონას თქვენ რა არგუმენტები გაქვთ სასარგებლოდ მარჯვენა საჭიანი მანქანების? არგუმენტები საკმაოდ ბევრია. პირველ რიგში მოგესალმებით მალვა მოწვევისთვის. პირველ რიგში ბატონო დავით ნარმანიას განცხადებას დაუბრუნდები და არ ვიცი საერთოდ როგორ უპასუხო და რა სერიოზულად აღვიქვა თუ არა, ისიც ცოტა რთულია, იმიტომ რომ არანაირი კავშირი არ არის მარჯვენა თუ მარცხენა საჭიანი ავტომობილი თბილისის ქუჩებში საცობების შექმნასთან. ეს არის საერთოდ გამოსარიცხი. მეორე ორაზროვანი განცხადება იყო ბატონი დავითის, რომ ის მუნიციპალური ტრანსპორტის განახლებას, ახალი ავტობუსების შემოყვანას მიაბა მარჯვენა საჭიანი, ესეც საერთოდ კავშირში არ იყო და პრობლემა მართლაც რომ მუნიციპალური ტრანსპორტი და ავტობუსებია და ამაზე უნდა დავაკეთოთ აქცენტი და არა მარჯვენა საჭიანზე, იმიტომ დღეს ფიქრობ, რომ საერთოდ დღეს წესრიგში არის მოძრაობა მარჯვენა ზოლში და ამის მოგონილია მარცხენა საჭიანი მანქანა. აღნიშნა რომ არ იყო ანომალია მარჯვენა საჭიანი მანქანის ზიარული. ბატონო მაგალამ აღნიშნა რომ ჩვენ ვენის კონვენციის თანახმად არჩეული გვაქვს მარჯვენა ზოლში მოძრაობა და საუბარი საერთოდ არის საჭეზე. საჭე იაპონიაშიც კი სადაც არის მარცხენა ზოლში მოძრაობა დაშვებულია მარჯვენა საჭიანი ავტომობილი, მარცხენა საჭიანი ავტომობილები. ანუ არის ქვეყნები რომლებიც გძალავს და მარი ქვეყნები სადაც საერთოდ ამას დიდ ყურადღებას არ აქცევენ, უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს ავტომობილის ტექნიკურ პარამეტრებს, აქ არის მაშუქები, ანუ როცა ჩვენ ჩამოყავს ავტომობილი, რომელიც ექსპლუატაციაში იყო ისეთ ქვეყნებში, სადაც მოძრაობა არის მარცხენა ზოლში, რომ ჩამოვიყვანთ, უნდა აუცილებლად მისი ტექნიკური პარამეტრები გადავიყვანოთ მარჯვენა ზოლში მოძრაობისთვის. ეს არის პირველ რიგში მაშუქები და სხვა დეტალური დეტალები, ხა დეტალებზე არ ჩავალ, ნინად მნიშვნელოვანი არც ერთი არ არის, ეს არის ის მინი საწმენდი და ასეთი აქსესუარები ავტომობილის, თავარი არის მაშუქები, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვასწოროთ. რაც შეეხება მარჯვენა მარცხენა საჭეს და ზოგადად ამ გადაწყვეტილებას რომ შევზღუდოთ, უნდა რაღაცა ვიმჟელოთ და ასე, ანუ მე ზოგადად წინააღმდეგება ნებისმიერ გადაწყვეტილების, რომელიც არ არის დაფუძნებული
რომელიც არ არის დაფუძნებული რაღაცა ექსპერტების მოსაზრებებზე და რაღაცა მიმჟელოთო. რომ მიმჟელოთო, მას არ უთქვამს რომ დაამბალოთო. ხო, ანუ გას დღესდღისას რიქში ექსაკითხი. ეგ არის მთავარი პრობლემა დღეს ჩვენი მარჯვენა საჭიანი ავტომობილი. მე ფიქრობ მე ასე ხარის ყოფილი. კი ბატონო, მოდით აუდიტორიას ვთქვით, რას ფიქრობთ. აა დავამატებ, ანუ თუ დადგება დღესდღისას რიქში ექსაკითხი, უნდა შედგეს ასე ვთქვა SWOT ანალიზი, რა არის დღეს დადებითი მხარეები მარჯვენა საჭიანი ავტომობილებს. ძალიან ბევრია, არის ბევრად უფრო იაფი, არის ბევრად უფრო ასე ვთქვათ, მოკლე, ესე რა ქვია, პატარა მოცულობის, არის მცირე ძრავის მქონე, არის ბევრად უფრო ეკოლოგიური, იმიტომ რომ თუ ასაკს შევადარებთ ევროპიდან და ამერიკიდან იმპორტირებულ ავტომობილებს, ბევრად ნაკლები აქვს კარბონი, ბევრად ამორტიზირებულია ძრავი და ნაკლებია მისი. გასაგებია, ხილვადობის პრობლემა ახსენა ბატონო. ხილვადობის პრობლემა, ეხლა ხილვადობა შევეხები, ანუ ჩვენ კანონის თანახმად ან ავტომობილის გასრებას უნდა ვიწყებდეთ მაშინ ჩვენ წინ მიმავალ ავტომობილს უნდა ვასრებდეთ, როცა ჩვენსა და ჩვენ წინ მიმავალ ავტომობილს შორის არის დისტანცია 30 მეტრი. ესე არის კანონმდებლობა. გასრება არ შეიძლება. არა, გასრება არ შეიძლება. უბრალოდ მარცხენა არის თუ მარჯვენა გასრება არ შეიძლება, როცა ამოუდგებთ უკან ტრაილერს და გვინდა რომ მაშინვე გავასროთ. როცა ჩვენ ვართ შესაბამისი დისტანციით, ამ შემთხვევაში 0.3%-ია განსხვავება მარჯვენა საჭიანსა და მარცხენა საჭიანს შორის. შესაბამისად ეს შეიძლება იყოს გარკვეული დისკომფორტი. ეს შეიძლება იყოს დისკომფორტი ვიღაცისთვის, ვიდრე სხვისთვის რისკი შეიძლება იყოს, ხო? ის თუ ვერ ხედავს და გამოვა გასრებაზე, არა მარტო თვითონ შეიძლება დაზიანდეს, არამედ სხვა რომელსაც შეეჯახება, ხო? ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო სხვა პრობლემები იწვის, აი პრობლემას იწვის ინფრასტრუქტურა და არ შეიძლება ეს კიდევ სამკე თემა. არ ვახსენო ფაქტი, რომელიც გუშინ მოხდა, ახალი გზა დააგეს ერთ-ერთ რაიონში, მარნეულში, სოფელსა და ქალაქს მარნეულ ქალაქშორის დამაკავშირებელი გზა, რომლის სიგანე არის საკმაოდ გრძელი, 3 კილომეტრიანი, არის უს ორი, ანუ გზის სავალი და სიგანე არის 4 მეტრი. ანუ მთავარი პრობლემა დღეს ჩვენ გვაქვს ინფრასტრუქტურაში, გვაქვს ავტომობილების ტექნიკურ გამართულებაში, ძველი საბურავი, არასწორი საბურავი, ამორტიზირებული. მოდით აუდიტორიასაც მოусმინოთ და შემდეგ დაგიბრუნოთ. ეს ყველაფერი არის ჯერ პირველ რიგში მოსაგვარი პრობლემები და შემდეგ უნდა მიმჯეროთ მარჯვენა საჭიანს. მოდით აუდიტორიასაც მოусმინოთ, დიახ, ისმენთ. მოგესალმებით. რასაკვირველია, გარდა იმისა, რომ თქვა, ხე ჩვენ საუბრობთ მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე, უამრავი პრობლემა არის და ჩვენმა სტუმრებმა ისაუბრეს. ტრანსპორტის სფეროში, ინფრასტრუქტურის სფეროში და ზოგადად საგზაო უსაფრთხოების სფეროში. თუმცა ეს ერთ-ერთი ელემენტია და ამ ჯაჭვის ერთი პატარა რგოლი არის, რომელზეც ჩვენ დღეს ვრჩელობთ. და ასევე კარგად იქნა არგუმენტები ჩამოყალიბებული, თუ რატო არ უნდა იყოს, თქვა, ისეთი მარტივი მარჯვენა საჭიანი მანქანების იმპორტი და შეძენის შესაძლებლობა ჩვენს ქვეყანაში სადაც მორგებული აქ მარცხენა საჭიან ავტომობილებს ჩვენი ინფრასტრუქტურა. ანუ თქვენ ეწინააღმდეგებით მარცხენა საჭიან მანქანებს? რასაკვირველია, ვეწინააღმდეგები ცოტა ისეთი ნათქვამია ძალიან მკაცრი, მაგრამ ეტაპობრივად აუცილებლად უნდა მოხდეს ამაზე მსჯელობა და ამის რაღაცნაირად რაში ხედავთ პრობლემას? რაღაცნაირად შემცირება. ეს ძალიან მარტივია იმის გამო, რომ არის იაფი და ძირითადი არგუმენტი ეს არის, რომ არის იაფი მოსახლეობისთვის. რა თქმა უნდა, ასე მკაცრად დაკრძალვა ერთი ხელის მოსვით ცოტა რთულია და რასაკვირველია, მათ ვინცაც ყავთ ეს ავტომობილები და ძირითადად იმ სეგმენტს, ვისაც უფრო ხელი მიუწვდება, თქვათ, ამ ტიპის ავტომობილების შეძენაზე შეღავათიან ფასებში, ძალიან რთულია რომ უცებ უთხრა, რომ ეს მანქანა აღარ არის ექსპლუატაციაში ხვალიდან. მაგრამ რა თქმა უნდა მოხდეს გართულება ამ ტიპის ავტომობილების. რატომ? იმიტომ რომ საფრთხეს უქმნის, რა თქმა უნდა, სხვა მძღოლს უქმნის საფრთხეს თავის თავს და მის მგზავრებს, რომლებიც მას ყავს. ეს არ არის ჩვენი მოგონილი, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მოგონილი, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა და ზოლიდან ზოლში გადასვლის დროს, გასწრების დროს, პარკირების დროს, მოხვევის დროს არის პარკირების დროს არგუმენტები, ასევე ფარები ვახსენებ და მაშინ კომპანიები უფრო ძვირად აზღვევენ მანქანებს ყველგან ევროპაში თითქმის, ვისაც მარჯვენა საჭიანი, იმიტომ ისინი განიხილავენ უფრო დიდი რისკია, რომ მოხდეს ავარია. რა თქმა უნდა, და ბრიტანეთის მაგალითიც მინდა, ეხა იქ კანონმდებლობით არ არის აკრძალული, მაგრამ ის ადამიანები, რომლებსაც სურთ, ვთქვათ, ევროკავშირიდან შემოიყვანონ ამ ტიპის მანქანა, ან თუნდაც ტურისტულად შევიდნენ ამ მანქანით, მათზე არის მაღალი გადასახადი იმპორტის, არის სადაზღვეოსთან მაღალი გადასახადები, შესაბამისად უკვე აღარ უშვება სურვილი და არ არიან წახალისებული, რომ ამ ტიპის ავტომობილებია. ასე, სხვასაც მივცეთ, ვისაც აქვს სურვილი, დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, ზურა ბეჟაშვილი, დამოუკიდებელი ავტოექსპერტი. იცით რა შეესაქმე, მარჯვენა საჭიანი რომ გარკვეულ დისკომფორტს გვიქნის, რა თქმა უნდა ეს ესეა, მაგრამ რატომ ხდება ეს? ბატონ ავასონმა აღნიშნა, რომ ეს არის ფასიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ეს ავტომობილი, ამ ავტომობილს პატარა გარბენი აქვს, მაგრამ აქ მთავარი ის გახლავთ, რომ ავტომობილები, აი საერთოდ ავტომობილები მაღალი რისკ ფაქტორია
და ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შეიძლება ადამიანი იჯდეს საჭესთან, მარცხენა საჭესთან, მარცხენა საჭიან ავტომობილთან და მან არის ოდეს მანქანის ტარება. Და შეიძლება მარჯვენა საჭესთან იყოს და მან იცოდეს და საკმაოდ ნორმალურად მართავდეს. უბრალოდ ერთი ხელის მოსმით, როგორც თქვენ ბზანეთ, რა თქმა უნდა, არ შეიძლება არაფრის აკრძალვა არ შეიძლება და საერთოდ აკრძალვა არ შეიძლება. როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს მარჯვენა საჭიანი თუ არ უნდა იყოს მარჯვენა საჭიანი? იცით რა, მარჯვენა საჭიანები სანამ ახლა შემოვიდა და ჩვენ მივეცით უფლება, რომ ადამიანმა შეიძინოს ოფიციალურად მან შეიძინა, არავის არ აქვს უფლება რომ უცბად აკრძალოს. ეს არის კერძო საკუთრების საკითხი. მაგრამ თქვენი აზრით პრობლემას ქმნის თუ არ ქმნის ეს? გარკვეულ პრობლემას ქმნის, მაგრამ ზოგიერთი მარცხენა საჭიანის ქმნის. მაშინ მოდით ესე ვისაუბროთ რა. როდესაც საერთოდ რაღაც პრობლემაზე ვსაუბრობთ და მეთუმეტეს ავტომობილთან დაკავშირებით, დავიწყოთ ინფრასტრუქტურიდან. და საერთოდ ქვეყანაში არის ისეთი მდგომარეობა, რომ მას ან კონკრეტულ პიროვნებებს, ვისაც ყავს მარჯვენა საჭიანი, მას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მარცხენა საჭიანი შეიძინოს, რომელიც ღირს შედარებით ზვირი. აი ეს არის პრობლემა და საერთოდ როდესაც ნებისმიერ თემაზე, საავტომობილო თემაზე შეიძლება იყოს ტექდათვალიერება ან ტესტირება, ჩვენ უნდა დავიწყოთ პირველი პრობლემა, ნომერ პირველი და ბატონო მასონ სწორად აღნიშნა, რომ ეს არის მიასე პრობლემა, რომელიც ბატონო ნარმანიემ აღხსენა, ჯერ შუქნიშნებით დავიწყოთ, რომ ვაკეში სხვანაირად მუშაობს, საბურთალოზე სხვანაირად, რუსთავში შუქნიშანი სხვანაირად. ამ დროს ვენის კონვენციის თანახმად ყველგან მთელ მსოფლიოში, ნუ კაი ამერიკას თავი დამოუდევთ, მაგრამ ამერიკაში ზუსტად ისე მუშაობს, ყველგან უნდა მუშაობდეს ერთნაირად. ტურისტი რო ჩამოვა, რა უნდა ქნას? ვერიგებს ხანდახან მუშაობაში რა იგულისხმება? იცით რა, ზოგან წამების ამთვლელი არის, ზოგან ყვითლის, ანუ წვანე როდესაც ინთება, ხო, შემდეგ ინთება ყვითელი და გაფრთხილებს და მეორე წითელი, მაგრამ წითლის მეორე აღარ უნდა იყოს ყვითელი. ზოგან ქუთაისში მაგალითად ძველი, ანუ 20 წლის წინანდელი იმ მონაცემებით მუშაობს. არაფრით არ შეიძლება. გზები შეიძლება ერთმა ორმომ გამოიწვიოს საცობი. ერთმა პატარა ორმომ. კი ბატონო. როდესაც ინფრასტრუქტურა არ არის ისე როგორც საჭირო, რომელ აი ეს პრობლემები არის გასაგებია. ხო, თქვენს გამოთქვით თქვენი აზრი? გამარჯობათ. არასამთავრობო ორგანიზაცია ფენიქსი, ალექსანდრე მაჭაროშვილი. ჩვენ ახლა უსმენდით ყველანი, ვინ იყო წინააღმდეგი, ვინ არის წინააღმდეგი და ვინ არის მომხრე იმისა, შეიძლება თუ არა მარჯვენა საჭიანი ავტომობილების ყოფნა ქალაქში ან ქვეყანაში. აქ შევეხეთ ჩვენ ერთ პატარა თემას, ხილვადობას. აი ძალიან უბრალოდ ვიტყვი რა, ადამიანი როდესაც ქუჩაში დადის და წინ ხედავს მეორე ადამიანს, იგი ხო მას არ უნდა მიუახლოვდეს იმ დონეზე, რომ დაეჯახოს მას, გვერდს აუქცევს გავა. ქალაქში მე ასე მგონია, რომ მარჯვენა საჭიანი ავტომობილების მოძრაობა ძალიან ადვილია და არანაირ პრობლემას და დისკომფორტს არ ქმნის. არც საცობების კუთხით. რა თქმა უნდა, ეს ამაზე საუბარი საერთოდ გონი კავში საერთოდ ბათალი აგრესა ბატონაზურებმა. რა შეეხება ჰაივეებს, ანუ ავტობანებზე მოძრაობას მარჯვენა საჭით. 21 საუკუნეში ვცხოვრობთ ჩვენ. არის მონიტორები, არის პატარა კამერები, თვალები, რომლებიც ყენდება ბამპერებზე. მონიტორი დგება მარცხენა მხარეს, ეგრეთ წოდებულ ტორპედოზე მანქანის. მარჯვენა საჭიანებისთვის არის განკუთვნილი. შედედმა კაი დედმამიშვილო, თუ მარჯვენა საჭიანი მანქანა ყავს, მოგწონს და ბევრ ამერიკულ მანქანაზე უფრო კარგები არის იაპონური მანქანები. აიღე, ჩააყენე ეს ან დაუშვას იმან, რა ქვია, მერმა, სახელმწიფომ, რა ვიცი, ეს. ანუ ეს მოაგვარებს პრობლემას თქვენი აზრით? ჩემი აზრით კი არა და ეს საჭის გადატანას ჯობია. ანუ საჭის გადატანას მე მაგალითად მირჩევნია, მე ამყავს მარჯვენა საჭიანი ავტომობილი, ჩვეულებრივი მარცხენა საჭიანი ევროპული ავტომობილი მყავს, მაგრამ მე მაგალითად მარჯვენა საჭიანი რო მყავდეს ავტომობილი, აუცილებლად დავაყენებდი ამ პატარა მონიტორს, რომელიც არის მაქსიმუმ 5-დან 7 ინჩამდე, დავაყენებდი და როდესაც ავტობანზე ვდგავარ და მინდა რომ გავუსო რაღაც დიდ ტრაილერს ან რაღაცა დიდ ავტო, კი ბატონო, გასაგები. აი ამას გავაკეთებდი მაგალითად და ეს მაქსიმუმი ღირს 100-დან 150 ლარამდე.
Ანუ ეს ყველაფერი კანონით უნდა გაიწეროს თქვენ. რა თქმა უნდა, კანონი ტექნიკურმა დათვალიერებამ. აი, დააყენოს კამერა, გამოცვალოს ფარები და ასე შემდეგ. დიახ, და ისეთი რეგულაციები უნდა იყოს, თუ სახელმწიფოს არ უნდა რომ მომრავლდეს, როგორც დღეს მრავლდება ეს მანქანები, მაშინ გარშეზღუდვები გაართულოს, რა თქმა უნდა, და წაახალისოს ისეთი ავტომობილები, რომლებიც არის ახალი, საწოვდამზოგავი, გარემოსთვის, გარემოსთან მეგობრული, ასე ვთქვა და ასე შემდეგ. თუ აპოლიტიკი. კი ბატონო, გასაგებია, დიახ, თქვენ კიდევ პასუხის გაცემა. მინდა რამდენიმე ქვეყნის მაგალითი მოვიყვანო. შვედეთში ჩატარდა რეფერენდუმი საკითხთან დაკავშირებით. და აირჩია ხალხმა მარჯვენა საჭიანი, მაგრამ ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ იმის გამო, რომ ეს უფრო უსაფრთხო იქნება და რატო აირჩია ქვეყნების დიდმა ნაწილმა მარცხენა, რომ შემოეტანათ ამისთვის დააწესეს ორწლიანი ლუფტი და ამის შემდეგ უკვე გადავიდნენ მარცხენა. სამო არის ესეთი ქვეყანა, იმის გამო იმპორტირება ხდებოდა იაპონიიდან მანქანების. პირიქით, მათ გადაწყვეტეს უფრო მარჯვენა საჭიანებს პირდაპირ გადასულიყო. აქ რაზეა საუბარი? არა აქვს ქვეყანა მნიშვნელობა ქვეყანას რომელ საჭიანია. ხო არ გადავიდეთ მარცხენა ზოლში მოძრაობას? შეიძლება. მაგრამ რას იმდენი მანქანა შემოვიდა რა მგონი დრო. ყველა ქვეყანას თუ მარ სიტყვაზე ქვეყანას მარჯვენა საჭიანი აქვს, ის მარცხენა საჭიანების მიმართ რაღაც უფრო პოლიტიკას ატარებს, რომ უფრო ძვირი უჯდება. აქ არ არის საუბარი ძალავს, არამედ ართულებს. ართულებს, იმიტომ რომ არის. ხო, რა მარჯვენა საჭიანს იმიტომ კიდევ უფრო იაფიჯდება და. და ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან ყველა საკითხი მე დააგვირდით უკავშირდება ტექ შემოწმების საკითხი, ბენზინი რო არის დაბალი ხარისხი, საბურავები რო იყიდება, რომელიც არ უნდა გაიყიდოს, ყველა საკითხი, როგორც მივადგები ტრანსპორტს, დააკვირდით რა ხდება, ხალხს უჭირს, ქვეყანას უჭირს, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ თუ 5 წლის წინ იყო 600,000 ბანკანა, ახლა 1 მილიონი ბანკანა, რომლიდანაც 300-400,000 ჯერ არ ვიცით რა მდგომარეობაშია, არ ვიცით. აი სტატისტიკაო, ვასაროვანო, ზუსტად ის სტატისტიკაც რომ ნახოთ, აი ესეც არ ვიცით, მარჯვენები შემოდის უკვე 3 წელია, 1-3-ია. მაგრამ რა ხდება, ეს არ ვიცი და ჩვენ მდგომარეობა რასაც გვია, მანქანების მდგომარეობა რასაც გვია, ყველაფერი გადაგვაქვს იქითკენ, რომ არასწორი მიმართულებით მიდის ტრანსპორტის განვითარება. ბატონო გელა, დღეს წესრიგში თქვენ თვლით, რომ უნდა იდგეს მარჯვენა საჭიანი ავტომობილების თუნდაც განხილვის საკითხი? კი. აი სამი არგუმენტი მითხარით, რატომ? ჯერ ერთი იმიტომ, რომ მე როგორც მარცხენა, ან მინიმუმ ერთი არგუმენტი, მე პირადად დისკომფორტი და ესე უკვე ეს არის გემოვნების საკითხი. ბატონო გელა, ეს ვიტყვი ახლა თავიდან გამოკითხვა ჩატარდა. გამოკითხვა ხო გვიჩნდება, რატომ არის მარჯვენა და მარცხენა საჭიანი მოძრაობები ზოლები საერთოდ? რატომ არის? მე რა გამოკითხვა ჩატარდა გუშინ წინ? 40 საზოგადოება დაყოფილია. ყოველშეგა დაიყოფა 50-50. ნებისმიერ გამოკითხვას, იმიტომ მარჯვენა საჭიანი უჭერ საპირისპიროს, მარცხენა საჭიანი საპირისპიროს. ეს არის მე ასე ხარისხოვანი პრობლემა, ბატონო, მე არ გეთანხმებით იმაში, რომ მე ასე ნამდვილად ან დაახლოებით 5 წლის განმავლობაში დღის წესრიგში საქართველოს იმდენი პრობლემაა მოსაგვარებელი, მარჯვენა საჭიანი ავტომობილი არ უნდა იყოს. ეს არის ჩემი პოზიცია და 5 წლის შემდეგ ყველა იმ ჩამოთვლის, აღარ ჩამოთვლი, რომ მოგვარდება, დავიწყოთ მსჯელობა და ეს გემოვნების საკითხია, მარჯვენა საჭიანი ავტომობილები უნდა აიგზავნოს თუ არა. თავის დროზევე როგორცა შემოვიდა მოძრაობა, ანუ და პირველად საიდან დაიწყო მარცხენა და მარჯვენა საჭიანი? გადავხედოთ მარცხენა საჭიანი მოძრაობის მქონე ქვეყნებს. ბრიტანეთი და ყველა ის ქვეყანა, რომელიც იყო ბრიტანეთის კოლონია. ეს იყო მარცხენა ზოლში მოძრაობა. ეს იყო გემოვნების საკითხი. ბრიტანეთი განთქმული იყო საზღვაო ფლოტი, კოლონია, მაგრამ ასაც აქვს. ანუ იაპონიაში ბრიტანელებმა გაიყვანეს რკინიგზა საპირისპირო მოძრაობით, მარცხენა ზოლში მოძრაობს და შესაბამისად იაპონელებმა რკინიგზის მოდელი გადაიღეს საავტომობილო გზებზე. იქაც ბრიტანეთის გავლენა. რეალურად აქ საუბარი რაზე იყო? ანუ საფრანგეთი და ბრიტანეთი ერთმანეთს უპირისპირდებოდა ფერმერებსაში. ისტორიის განხილვა არ ვიცი. მაგრამ ხე ხომ მეთანხმებით ერთ ხარეს იჭერდა. მარჯვენა მხარე აირჩიეს უმრავლესობამ და ბრიტანეთმა შეცვალა, იმიტომ რომ საზღვაო წესებში არის გემები ერთმანეთს მარცხნიდან უვლიან და შემოიღოს საზღვაო წესები და სხვა. რეალურად პირველი ავტომობილი სერიული გამოუშვა ჰენრი ფორდმა. და ჰენრი ფორდის ჩანაწერებში არის, როცა ის ფიქრობდა, რომ საიქნა ყოფილიყო საჭე. რადგან იყო ფუფუნების საგანი ავტომობილი, ძირითადად ყავდა არისტოკრატებს და ისეთ მაღალი ფენის წარმომადგენლებს, ჩათვალა, რომ მარცხნი უნდა ყოფილიყო მამაკაცი
იმიტომ რომ მასში ქალი არ განიხილებოდა საჭესთან და მარჯნივ ქალბატონი. რატომ? როცა მივიდოდა სადმე წვეულებაზე, თვითონ გადმოსულიყო გზის სავალი ნაწილიდან, კარები გაიღო ქალბატონის და გადასულიყო. რეალურად ეს არის გემოვნების საკითხი და რეალურად არის მოძრაობის ორგანო. ამას ჩვენ ვაიჭერთ ძალიან ზედმეტ ყურადღებას შემი აზრით. განსაკუთრებით საქართველოში დღეს სადაც მუსაფრთხოების კულტურა ტარების როგორია? ეს ისტორია ძალიან საინტერესოა, თუმცა იმასაც დავამატებ, რომ ამ ქვეყნებში არის ერთი ტიპის, ერთი მიმართულებით მოძრაობა. ამაზეა საუბარი, რომ ჩვენს ქვეყანაში მოწყობილი არის ასეთი ინფრასტრუქტურა. ეს კიდე რამხელა საფრთხეს ქმნის, ხო? არსებული ტრანსპორტი, არსებული მოძრაობა. პლუს კიდე ვამატებთ ჩვენ აი ამ საწინააღმდეგო და ასევე უნდა გავითვალისწინოთ კვალიფიკაცია ჩვენი მძღოლებისა, თუ როგორ ატარებენ ისინი. კვალიფიკაციაზე ვიზრუნოთ. კვალიფიკაცია, როდესაც საერთაშორისო გამოცდილება ჩვენ ვკითხულობ, გვეუბნებიან, რომ ორჯერ უფრო დაძაბული უნდა იყოს მძღოლი, როდესაც მოძრაობს აი მარჯვენა საჭიანი მანქანა ჩვენნაირი ტიპის. საწერია ეს. წერია, დიახ, გამოგიგზავნით ინფორმაცია, სადაც წერია. უნდა იყოს ორმაგად დაძაბული და ორმაგად ყურადღებით, იმიტომ რომ ასაფსი არ შეუქმნა საკუთარ თავს და სხვებს. აქედან გამომდინარე, თუ გავითვალისწინებთ იმ კულტურას, კულტურას გვაქვს დღეს, ხო, და რა ინფორმაციასაც ვიღებთ ჩვენ მოძრაობის კუთხით, რასაკვირველია ეს სარისკო. აქ არ არის გემოვნების საკითხი. შეიძლება ბრიტანეთში იყო თავის დროზე ეს გემოვნების საკითხი, მაგრამ მოძრაობის ხრო ეს არის უსაფრთხოების, წმინდა უსაფრთხოების საკითხი. ანუ რა, ერთადერთი არგუმენტი არის ხილვადობა. კარგი, ახლა თავიდან ვეღარ დავიწყე. არა, მე სხვა არგუმენტი ვეღარ შემოყვან ავტომობილების თუ უბრალოდ მარჯვენა საჭიანებმა არ უნდა იარონ. აი, უნდა ვკითხოთ ნაბატონ ნარმანიას, რას გძალავს? მე დღეს როგორც გავარკვიე და მისი მოადგილე ამბობს ეს საკითხი დიდად არც განიხილება, უბრალოდ კითხეს და თქვაო და არ ვიცი. მე მაგის დასაზრება, ვიღაცას უნდა საამქრო შექმნას იქ დაუშვათ, რომ საჭები გადაიტანონ და რაღაც გააკეთონ ბიზნესს. ინფორმაციას დავამატებ, ცუდი რამც მოხდა ბატონ დავით ნარმანიას განცხადების შემდეგ საზოგადოებაში გაჩნდა. ან დღის წესრიგში დადგა ეს საკითხი და ბევრმა ადამიანმა დაიწყო ფიქრი იმაზე, რომ ხო არ გადავიტანო საჭე. რას კატეგორიულად არის აკრძალული და დაჩქარებული წესი და ბევრად უფრო საფრთხე შემცვლელია ვიდრე მარჯვენა საჭენი ავტომობილი და მე ყოველას მოუწოდებ, რომ დიდი მადლობა. ყველამ თავი შეიკავოს საჭის გადატანაზე. დიდი მადლობა ვასილ ურუშაძე, გელა კვაშილავა იყო ჩვენი სტუმრები, სამწუხაროდ დრო აღარ დაგვჭა დიდი მოდიში. დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემა, რეზიუმე ამით დასრულებულია, მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით.